ამოსანას იმას ვიზავ ისევ ხელახ გამეფ ან გვინდა რომ გავუშვათ production რომელიც იქნება ამ ინფრასტრუქტურა რომელიც იქნება customizable და კონფიგურირებული ჩვენ საჭიროებებზე და რომელიც მოგცემს საშუალებას ნებისმიერი ტიპის smart contract-ის deployment-ის ბაზზე. ეს არის ვთქვათ სადაც მივდივართ, ხო? იქამდე შესაბამისად გვინდა რომ ავიღოთ, ავწიოთ სატესტო ინფრასტრუქტურა, რომელიც მოცემულია თავისი, ასე ვთქვათ, default კონფიგურაციებით და იმაზე გავუშვათ, ესე იგი ეს გავუშვათ default კონფიგურაციებიანი სატესტო ინფრასტრუქტურა. მერეზეთ გავუშვათ რაღაც სიმფლები smart contract-ის, რომ ნახოთ smart contract-ის როგორ მუშაობს და პარალელურად შევძლოთ ან სატესტოს ნელა თამაში, რათა ნახოთ როგორ შეიძლება, ასე ვთქვათ, ჩვენთვის ჩვენზე მორგებული, ჩვენზე customizable-ული იმების, რა ქვია, კონფიგურაციების მოკლედ შეცვლა რა. დღეს პრინციპში გვინდა რომ ნახოთ, ასე ვთქვათ, სატესტო რეჟიმში, სატესტო ქსელის, ასე ვთქვათ, აწევისთვის იმ კონფიგურაციით, როგორც სატესტოშია, რა გვჭირდება, რა პრობლემებია, რომ მე რაღაცნაირად ერთმანეთს მაგის დავეხმაროთ. კარგი, ახლა მაშინ ვთქვათ, ვინ სადავართ? და იმის მიხედვით რო ის ვთქვათ, ხო? თუ გიორგი შენ რამის გვაგინდა შეიძლება. ხო, ანუ ერთი ორი დეტალი მინდა დავაზუსტო. ანუ თვითონ სატესტო ქსელი, თვითონ Hyperledger-ის მოყვება, ეგრეთ წოდებული კონფიგურაცია, რომელთაც რაღაც სატესტო ქსელი უკვე აწყობილია. ანუ იქ უკვე რაღაც დიფოლტები ჩაწერილია, certificate authority დაგენერებულია და ასე შემდეგ. ანუ 60 ბრძანებაში Docker-ში რო უთხრა რომ გაუშვიო, გაუშვებს. და Node-ი აქვს, channel-ი აქვს და ასე შემდეგ, მაგრამ მე მგონი ჩვენი იდეა ის კი არ არის უბრალოდ ანუ ეს Hyperledger-ის სატესტო ქსელი გავუშვოთ. ჩვენი იდეა არის ეგრეთ წოდებული ვივარჯიშოთ production-ისთვის. ანუ სიმართლეში ალბათ უფრო pre-production-ს დავარქვევდი ამას, იმიტომ რომ ცალკე თავი არის, როდესაც პროდუქციის network-ი უნდა გაუშვა Hyperledger-ის დოკუმენტაციაში, რა ნაბიჯებია საჭირო, რა გადაწყვეტილებებია საჭირო. მე მგონი აი ამის გავლა უფრო გვინდა, ამიტომ ნუ რავი სიტყვა სატესტოს მაგივრად pre-production-ს გამოვიყენებდი, იმიტომ რომ ნუ აქაც უფრო შეესაბამება. და ნუ ამაზე კიდე ერთი მინდა დავამატო, რომ მე და დათამ ჩვენი მეგობარი გიორგი გელაშვილი მოვიწვიეთ, რომ გიორგიმ ეს ტექნიკური operative დეტალები ჩემზე ბევრად უკეთესიც და ასე თქვა იმედი გვაქვს დაგვეხმარება ამის გაკეთებაში და საპორტი იქნება ჩვენთვის. ეხლა თვითონ deploy production networks რო შევხედოთ, აგერ მარჯვნივ გახსნელი იმედია ხედავთ ხო? არა. ჩაიტვირთოს ახლა. ხო, ანუ რამდენიმე მნიშვნელოვანია. ერთია, რომ მიაქციეთ ყურადღება, რომ Google-ში რომ მოძებნოთ Hyperledger-ის დოკუმენტაცია, თითქმის ყოველთვის გაყავს 2-2 ვერსიაზე. ეს არის მაგათი long term solution support-ის ვერსია არის. მაგრამ 2.4-ში ისეთი კაი რაღაცებია დამატებული, რომ ნუ მეთქი, ნუ რა ვიცი, გამორიცხული, აუცილებლად 2.4-ში უნდა ავიდეთ, იმიტომ რომ მაგალითად რაც ერთ-ერთი დაამატეს მე ორი ვერსია 2.4-ში, ეს არის ეგრეთ წოდებული gateway-ის, ან თვითონ კლაიენტის აპლიკაციის დაწერა უფრო ადვილი ხდება. და ამიტომ მე ვფიქრობ, რომ მაინც 2.4-ზე გავიდეთ ხოლმე. ხო და ამიტომ დოკუმენტაცია ცოტა უფრო დააპდეიტებულია და ასე შემდეგ. ანუ ყურადღება მიაქციეთ Google-ში თუ მოძებნით Hyperledger-ის დოკუმენტაციას, რომ ვერსია ან latest-ზე ან 2.4-ზე შეცვალოთ. მოდი გიორგი, ესე ვქნათ, ბარემ გავჩააგდი ამ ჯგუფში. კი ბატონო, ხო, ანუ რა ის არის. 10-ს ჩავალგოთ და პლუს ჩავალგოთ ჯგუფშიც WhatsApp-ის რა და თუ შეიძლება ჩააგდი და მე დავაკოპირებ უკვე. კი ბატონო, ანუ ხო, ნუ აქ ის უნდა რა უბრალოდ აქ უნდა ვთქვათ, რავი, თუნდაც latest, თუნდაც 2.4, რა ხარ იყოს latest. აჰა. ჩავაგდებ. იცი რა გიორგი, 2.4 ჯობია ჩააგდო, იმიტომ რომ latest-ში სულ update-ი იქნება. და ჩვენ ალბათ 2.4-ზე ვიმუშავებთ რაღაც აი პერიოდში. იყოს 2.4 მართალია. აი, დავინახე ჩეტი ხო.
ეხლა მაშინ შემდეგი ნაბიჯი ის იქნებოდა რომ ანუ ამის რა ქვია getting started install ანუ ეს ნაბიჯები უკვე გავლილი გვაქვს ანუ ეხლა როგორც ვთები რაღაც კომპიუტერი არის ჩართული რომელზეც ვიღაც დალოგინებული ხარ დავით შენ და ზვიადი როგორც გავიგე ხომ ხო ანუ ბოტონი პრობლემებია და რაღაცები აკეთებული მაგრამ კი ბატონო რაღაცეული რაც იქეწერა getting started შეიძლება ეს რაც მაგალითია და შენს უშვებს უბრალოდ გაუშვიხებით მაგრამ უნდა გამიკეთებინა. კი ბატონო, ანუ ხო, ანუ ესე იგი ეს ნაბიჯები გავლილი გვაქვს რომ ანუ ახლა როგორც ამბობთ, ცოტა სხვანაირი არის 2.4-ში უკვე დააპდეიტებულია, მაგრამ Git-ი, Curl-ი, Docker-ი, Docker Compose-ი გვაქვს და ესენი გაშვებული ანუ ორივე კომპიუტერზე. ეს ორი კომპიუტერი და შენი და ზვიადის სხვადასხვა Excel-შია თუ პრინციპში ერთ Excel-ში არიან, ალბათ Firewall-ი არ შეგვიშლის ხელს. სხვადასხვა Excel-ში არიან, მაგრამ ო, მე ეს მაშინ მაქვს რა ქვია, ჩემი სახში არ ვუჩი ხედა. კი ბატონო, მაშინ შევხედოთ უნდა რომ თუ მაინდამაინც firewall-მა შეიძლება ხელი შეგვიშალოს ამებმა რომ ერთმანეთს დაუკავშირდნენ, ესეც აღნიშნული იყო, მაგრამ ნუ კაი ბატონო, ანუ გავწერთ firewall-ს. მაშინ ჩავწერთ და ხო, კი ბატონო. ანუ კიდევ ერთხელ თუ ვინც აქ ხა არ არის და ამ ჩანაწერს მე ნახულობს და ასე შემდეგ, ანუ აგერ არის getting started-ში პრერეკვიზიტები, რაც უნდა ჩაწეროთ. აგერ ისე ბმულს ჩავაგდებ, მაშინ რა ქვია. ჩეჩი და მეტაკებად აქ ზუსტად აღწერილია რა ნაბიჯებია გასაკეთებელი. აგერ Linux ჩვენ ნავიცი ეს გავაკეთეთ. Git-ი გვინდა, Curl-ი გვინდა, Docker-ი გვინდა, Docker Compose-ი უნდა და ამ თვითონ Docker-ის კონფიგურაციას რაღაცა ბანებების მიცემა უნდა go ამის development თუ არ ვაკეთებთ უბრალოდ კვანძი გვინდა გავუშვათ მე მგონი go-ც არანაირად საჭირო არ არის მაგრამ ანუ ეს არის ეს ნაბიჯები რომელიც საჭიროა იმისთვის რომ საერთოდ კვანძი გავუშვათ ანუ ეს software საჭირო არის კი ბატონო ეხ შემდეგი ნაბიჯი არის რომ თვითონ fabric samples-ი და fabric-ი როგორ ჩავწეროთო ანუ ეს ნაბიჯიც გაკვეთებული გვაქვს თუ ჯერ არა გვაქვს? რა რომელზე ლაპარაკი? ანუ არის რომ თვითონ ფებრიკი და ფებრიკ სამპლს ჩავწეროთ ამ კომპიუტერზე. ანუ უნდა გავაკეთოთ დირექტორია, რომელშიც ვიტყვით რა არის ჩვენი ფებრიკი გაშვებული ორივე კომპიუტერზე და მან უნდა შევასრულოთ ეს. ჩაწერილი გვაქვს და ის network shutdown-ი გავაკეთეთ თავიდან და მე network start-ი. აა ძალიან კარგი. ანუ ეს იგი ესეც ეს ნაბიჯიც გაკეთებული. ან კიდევ ერთხელ ისე იმისთვის ვიტყვი, ვინც მომავალში ინახავენ ამ იმას. ანუ შემდეგი ნაბიჯი არის თვითონ ფაბრიკის ინსტალაცია, რომელთაც შეგვიძლია რაღაც კურლის ბანება აქვს მომზადებული, რომელთაც შეგიძლიათ უბრალოდ ბოლო ვერსია ჩამოტვირთოთ, თუ რაღაც კონკრეტული ვერსია გინდათ ჩამოტვირთოთ, მაშინ შესაბამისად. და ეს ჩემი ეკრანს იწერს ხო ასევე იმედია. იქი ხო გაზიარებულია და ჩანაწერში იქნება. ანუ აი ამ ბანებით შეგვიძლია მიუთითოთ რომელი ფაბრიკის ვერსია გვინდა ავიღოთ და რომელიც ფაბრიკ CA-ის ვერსია ავიღოთ. ანუ ეს არის დამატებითი ბიბლიოთეკა, რომელიც certificate authority-ებს აგენერებს. ასე ვინ რავიც ვინ Windows-ზე გააკეთებს AMD დეტალებს მიაქციეთ კიდევ ერთხელ ყურადღება. თუ რაღაც ტექნიკური შეცდომები იქნება და რაღაცა რა ვიცი, თალკი შეგვიძლია ჯგუფში დავწეროთ, ანუ ეს კიდე მოსაფიქრებელია, როგორ ვიქცევით თუ ვიღაცა ჯგუფის ტექნიკური ჯგუფის წევრს რაღაც პრობლემა აქვს, ვერ მიდის წინ და არაფერი არ გამოსდის. პრინციპში ეს WhatsApp-ის ჯგუფი არ კან ანუ ორგანიზაციულად data ესე უნდა გავაკეთოთ, რომ ან ერთ-ერთმა თქვენ ვიცხართ ორგანიზატორები, ანუ ფირმები ვინც არიან რაღაც საერთო პლატფორმა კონდეს ან GitHub-ის პროექტი ან რაღაც chat-ი ან Slack-ი ან რაღაცა სადაც თქო ტექნიკოს შეუძლია დაწეროს რომ აი ხე ეს პრობლემა ამ და ამექსო შეგვიძლია და ჭირდება რომ დახმარება და ნუ რა ვიცი იქ ვიღაც გამოეხშემ ანუ ფაქტიურად ხო ესე გვაქვს რომ ნუ რაღაც ყოველ შემთხვევაში ამ reproduction-ის ქსელის გასაშვებად მეტნაკლებად open source community გვაქვს, ანუ ეს ანუ გახსნილები ვართ რა ერთმანეთს პირიქით უზიარებთ, ვეხმარებით ამ ქსელის გაშვებაში და setup-ში. და ანუ რაღაც დაგჭირდება ორგანიზაციულად რაღაც პლატფორმა, სადაც შესაძლებელი იქნება ამ ხალხმა ერთმანეთს დაელაპარაკონ, ფაილი გაუგზავნონ, გაცვალონ და ასე შემდეგ. მაგრამ ანუ ეს ორგანიზაციული საკითხია ეს, ხარ ვიცი. ამ წახელი უბრალოდ troubleshooting-ი რო დავინახე. K
კეთილი, ანუ ეს ნაბიჯიც გაკეთებულია, დავით ზვიად. გიორგი, ანუ ხარ შევატყე რომ იმეზე რა მეორე კომპიუტერზე მაქვს ეს რა დამახსოვრდა და ეს გადავრთავდა იქიდან შემოვალ თუ რაღაც უნდა გავაკეთო რომ იქ უნდა მქონდეს წესი ხა და ამ სამსახურის კომპიუტერზე არა მაქვს მეორე კომპიუტერზე მაქვს გადავრთავ და 1-2 წუთში ბატონო ამას დავტოვებ ეს არ გაითიშება და ო ეს თვითონ იქიდან შეგილე შემოხვიდა რამდენიმე ხო ხო არა უბრალოდ ეკრანი მაქვს ამაზე მქონდა ერთებული ხა მეორის ჩორტა ჩერტება ესე და კეთილი კეთილი ანუ ეს ნაბიჯიც აი ეს სკროლის ბანება შესრულებული ან თვითონ ფაბრიკსაბლები ჩამოტვირთული აი რაღაც იყო შელი რომელიც სტარტს აკეთებდა ამ ნეტვორკის ეგ კი გაკეთებულიყო. კი ბატონო. ანუ აქ ხო, ანუ მაშინ ესე იგი თქვენ შემდეგი ნაბიჯიც გაკეთებული ორივე ეს არის run fabric. ანუ run fabric-ში უკვე რო შევიდეთ, აქ შეგვიძლია პირდაპირ წერია როგორ გაუშვა სატესტო ქსელი. და ანუ აქ პირდაპირ არის დირექტორია test network, რომელშიც არის სპეციალური shell script-ი network SH, რომელსაც შეუძლია ძალიან ბევრი ასე ვთქვათ ოპერაციების გაკეთება, რომელიც ჩვენთვის ძალიან კარგია და მოსახერხებელია და მნიშვნელოვანია და გადამწყვეტია. და ეს არის როგორც, აიცი, ამ დეტალების ჩაკითხვას არ დავიწყებ, მაგრამ ბევრი ძალიან მოსახერხებელი სკრიპტი მოყვება ამ network-ს, როგორიც არის, აიცი, channel-ის შექმნა და Docker-ის აქვს აი მაგალითად დაგერარი examples channel-ის შექმნა, chain code-ის ჩაწერა, ანუ ინსტალაცია და ასე შემდეგ. ხო და ასე მიდიან და აქიდან ამ შედით ამ თქვენ სატესტო დირექტორიაშიო, გააკეთეთ down, გააკეთეთ up და ამ apps-ს რო გავაკეთებთ, პრინციპში ჩაერთვით. ანუ ეს ნაბიჯებით შეგვიძლია გავაკეთოთ. და ასე თქვენ როგორც ჩანს გაკეთებული უკვე იყო, რომელიც მიხედვითაც ამ სატესტო დირექტორიაში დეფინირებული არის ორი ორგანიზაცია და ამ ორი ორგანიზაციისთვის თითო კვანძი აიწევა და აი აქ ხედავთ ახლა აუტპუტში რომ ეს რაღაც ნაბიჯები გააკეთა. ანუ შექმნა თავისი დიფოლტ network კონფიგურაცია, შექმნა ერთი ორდერი, შექმნა ერთი კვანძი და ჩარტო ეს კონცები შემდეგ და docker compose-ზე მე ესენი უკვე გაშვებული მაქვს. შევხედო ეს docker-ის კონტეინერები არიან ჩარტი. მე შევხედო ერთი ძამი ჩაითოს ჩემი. მოსადავადა. აი სტესტიკე და network-ის რაც დაიხნის წინ გავაკეთე სიმართლეთ და აღარ მასოს მე network-ი მასოს დავკეთე ეს docker-ები გამოჩნდა და ასე შემდეგ. ეხლა ვიპოვე ეს და მაგას ვაფერ და ფაბრიკ სამპლს ეგერ არის. ფაბრიკ სამპლს ხო დირექტორიას როგორ? კი ბატონო, კი ბატონო, ფაბრიკ სამპლს ხო დირექტორია და რომ მივცეთ docker ps-a ჩამოგვიწევთ. shell-ს აღარ მას უცხო ჩავხედო რა ქვია რომ shell-ს ქვია network.sh. ბიჩია. ძიოთ შენთან როგორი სიტუაციაა? ამ მდგომარეობაში ზუსტად აი ჩანელების გაკეთება და რაღაცა უკვე იქ დაგარწავს უბრალოდ. ანუ სამბოში ტესტ ნეტვორკი არის, ტესტ ნეტვორკში არის network shell, რომელიც დავხუკოთ, ხო? კი ბატონო, აი აქ მას ჩემ ეკრანზე არის გაზიანებული, შეხედავდათო. network shell API რომ მისცეთ ჩაერთო. ერთი წამი ხომ მეორე კომპიუტერზე ვარ, ამას გადავრთო რა. ორი ორგანიზაცია აქვს გაკეთებული, თითო ორი ორგანიზაცია ერთი ორდერერი იყო, როგორც მახსოვს. კი ბატონო, მართალი ბრძანდებით. ოკეი. ან დავკოკოთ ეხა ეს თუ ანუ ხო მე არ ვიცი მე ფიქრობ რა აი ამას შევხედოთ კიდე ერთხელ თუ შეიძლება მაშინ და ანუ ერთ რაღაც ეკრანი მაგაზე არებული
სადაც არის პრინციპში ნაბიჯ-ნაბიჯ ჩამოთვლილი თვითონ ის რაღაც ნაბიჯები, რაც გვჭირდება პროდუქციისთვის. ანუ ჩვენ თუ გვინდა რომ pre-production ასე თქო დავაწყოთ და ეს იქნებოდა ჩემი მიზანი, იმიტომ რომ სატესტოში ძალიან ბევრი დიფოლტებია და ასე თქო ესე საინტერესო არ არის, ნუ უბრალოდ ისაა რომ გაუშვოთ და ეგ არის რა. ხო. ა მდგომარეობაში ჩვენ ორივეს ერთი და იგივე ორგანიზაცია გვაქვს, სახელები ყველაფერი ერთი და იგივე, ხო? ნუ გარდა ალბათ არა, არა სერტიფიკატები რა ხან სხვანაირია, მე მგონი ეს test network-ი ისე შვება რომ ავტომატურად სერტიფიკატებს აგენერებს და ორივეს რა ხან სხვადასხვა გაქვთ, ნუ სახელი შეიძლება იგივე იყოს, მაგრამ მე მგონი ესენი ხო და ამიტომ ამბობ რომ არ შევიდე თქვა ამ იმასში რა ქვია პროდუქციაში. ერთი ეს ნაბიჯები გავიაროთ და შემდეგ პირდაპირ რა ვიცი ორივემ თავის კომპიუტერზე ეს ნაბიჯები რომ შეასრულოთ, რაც ახლა აქვს ჩამოწერილი, ფაქტიურად შევეცდებით რომ pre-production-ი კი ავიწყოთ, კი ბატონო ორი იქნება. ორი კომპიუტერი ერთმანეთს დავაკავშირებთ, ხო? და მე ანუ ჯერ მოდი ავწიოთ ორივე ქსელი და მე თქვათ რომ ოკეი, ეს არის ორგანიზაცია დავითი, ეს არის ორგანიზაცია ზვიადი და თუ შეიძლებათ რომ ესენი ერთმანეთთან დაკავშირდნენ. ან რა ვიცი რა ერთ-ერთი ამ ორი იმიდან შეგვიძლია შემდეგ მას ვქნათ. ანუ შევხედავდი ახლა რომ ორი ორგანიზაცია გვაქვს. დავითი და ზვიადი. როგორც ხდები ორი ერთმანეთთან დამოუკიდებელი სატექსტო ქსელი გვაქვს, ხო ესეა? ახლა ორი დამოუკიდებელი სატექსტო ქსელი გვაქვს, ერთმანეთთან საქმე არაფერი არ აქვს. ამიტომ ამბობ რომ ჩემი იდეა იქნებოდა ესეთი რომ მივიდეთ და გავაკეთოთ რა ქვია ქსელის კონფიგურაცია ხო და ჩემ ეკრანს იმედია ყველასთან ჩანს ხო? ხო. და ანუ აქ მოდით კიდევ ერთხელ გავიაროთ რა კონკრეტული გაწყვეტილებები გვაქვს მისაღები და ან ახლა გადავწყვიტოთ, ან თქვათ რომ ოკეი, ამაზე კიდე დასალაპარაკებელია რა. აი ხა ჩემთან ესენი ეს ნეტვორკი აუწიო უბრალოდ რომ ვენახა რომ მუშაობდა. ანუ ორი PR-ი მაქვს, ეხა ორი 1-2 example.com-ი და ordereri მაქვს ერთი ცალი ეს გაშვებული. ეხა მივაშად და უნდა ამას და ასე მოვა. ეგ შეგვიძლია გამორთოთ კი ბატონო. კეთილი. ანუ თვითონ production network-ების ერთმანეთთანაც ურთიერთობის დროს რახან ეს peer to peer ურთიერთობა არის. ანუ როგორი განსხვავება თქვა HTTP-ს და HTTPS შორის უნდა გამოიყენებოდეს კოდირების TSL პროტოკოლი და ამისთვისაც თავისი სერტიფიკატები ჭირდება. ანუ ეს სერტიფიკატები იქნება საჭირო იმისთვის, რომ peer-ებმა ერთმანეთთან დაფარულად გაცვალონ ინფორმაციები, მაგრამ to be deployed. აი, ამას მე კიდე ერთხელ შევხედავთ. კაი, თქვათ ეს generate TSL. აი, ავით მე მგონი ამას შეგვიძლია გადავაწყოთ. ანუ ეს არის ის, რომ თვითონ ერთმანეთთან გაცვალონ კოდირებული ინფორმაცია ამებმა და თუ მაინცამაინც no TSL certificates მერეც დავაგენერირებთ. მე უნდა გადაგეწყვიტოთ თუ გაქვთ თუ არა organization units თუ არაო. ეს ახლა რაღაცა production network-ის იმაზე ხო? კი ბატონო, კი ბატონო, ხო, მაგიტომ რომ ანუ იმ სატესტოში იმდენი დიფოლტები იყო გაკეთებული უკვე გამზადებული რომ მაგიტომ ფაქტში ფაქტად დავაყენე და ერთი ბრძანება გაუშტო ყველაფერი გააკეთა, ანუ კი ბატონო, ხო, ამიტომ ამბობ რომ მე მირჩენია რომ pre-production-ი გავაკეთოთ, ანუ სიმულირება გავაკეთოთ. გავაკეთე დირექტორია გავაკეთოთ pre-production-ი თუ როგორ? არ ვიცი, მე მგონი არ სჭირდება ძალკე დირექტორია pre-production-ს, ანუ იქ შევარედაქტიროთ, ხო? ანუ კომპლექტ შეგვიძლია შევარედაქტიროთ. ანუ შემდეგ გაწოტელებ რაც უნდა მიიღოთ database type-ზეო, couch-db-გინდათ თუ level-db-ო. couch-db-ი დავტოვოთ, კი ბატონო, system channel-ის შექმნა, რომ აქტერია რომ რა ქვია, system channel-ზე წერია რომ ანუ ძველ 2-2-ს სჭირდებოდა უცებად და ახლებსე ამბობენ რომ პირიქით რეკომენდირებული არ არის, რა ღირდებათო. შემდეგ იყო channel და private data, private data ამაზეც გვქონდა ლაპარაკები გაკეთებული სემინარში. ანუ ეს channel-ი ჩვენ ფაქტიურად როგორც გახსოვთ არის ფაქტიურად blockchain-ია
და ჩვენ შემთხვევაში ვთქვით, რომ პრინციპში ეგ არ დაგვჭირდება ისედაც ჩვენი სპეციფიკიდან გამომდინარე და ნუ პლუს ახაც აი როგორც გიორგი თქვა 2.4-ში ჩენელის ფუნქციები გარკვეულად ჩაანაცვლა აი private data იმ collection-ში. კი ბატონო. ხოდა. ანუ ესენიც ხო, ანუ ჩენელებს და private data-ს როდის გამოიყენებთ და მოიწყენოთ container orchestration. ეს არის ამ დღეს არ დაგვჭირდება ეს, მაგრამ ნუ პროდუქციაზე რო წავალთ, აუცილებლად დაგვჭირდება, როგორ შემეძლება ბევრი კვანძების ამ Docker კვანძების ჩართვა გამორთვა და მართვა. ანუ ამისთვის ეს Kubernetes-ია მოგონილი. მე თვითონ deployment მეთოდიც ალბათ, რა ვიცი, სტანდარტული იქნება, ანუ თეორიულად ისე შეგვიძლია გააკეთო, რომ ანუ external launcher-ები კონდეს chain code-ისთვის. ნავით მეც ამას აფხედავ ახლა ამ ეტაპზე, ისე ვის firewall-ები მე რო ვახსენე. რაც დაგჭირდება და ამ firewall-ებს უნდა მივაქციოთ ყურადღება, რომ ერთმანეთთან ურთიერთობა შეეძლოს. თუ კარგად გინდა ქსელიო, რაღაც ვიღაც Kubernetes-ის DevOps-ი უნდა გყავდეთო და ნუ გასაგები უნდა ალბათ შესაბამისად იყოს, ან ვისაც თვითონ ყავს თავისი DevOps-ი, ისინი მოიძიდავენ, ვისაც არ ყავს ან აქ ტექნიკურ ჯგუფში იქირავებენ, ან მოელაპარაკებიან, ან ასე შემდეგ, ან რაღაცნაირად ესეც უნდა დასაგები იქნება. ზუსტად იმიტომ რომ ქსელი ღია, მე ვფიქრობ, რომ ორივე მოდელი ძალიან კარგია და მისაღებიანო. მოდელი ერთი იქნება, რომ ისაც თავისი რესურსი ყავს DevOps-ი თვითონ გამართავს ამ Kubernetes ქსელებს და ისაც არა აქვს რესურსი, მაშინ შეგვიძლია თქვათ მოიზიდოს და ჩვენ შეგვიძლია ათ მინი ჯგუფი გავაკეთოთ ამ აქ რომელიც დაეხმარება მონაწილეებს, რა ქვია, ამ მაგალითად ქსელის აწევაში, რაღაც AWS-ში ან Google Cloud პლატფორმაში ან Azure-ში, ნებისმიერ Linux კომპიუტერზე ყოთ იყოს და რაღაც, რა ვიცი, რაღაც თანხად ეს AWS ოპერაციებს ჩაუტარებს მაგალითად, რატომაც არ. კი ბატონო. შემდეგ მეორე ნაბიჯი კლასტერია. აწყეთო ამასაც ახლა დღეს არ გავივლით, გვაქვს კლასტერი, ორი კომპიუტერი გვაქვს, დავითის და ზვიადის. ეს თვითონ Kubernetes-ის სიგრძეები როგორ უნდა გააკეთოთ და ასე შემდეგ, ამასაც არ არის საინტერესო. აი ახლა იწება რაღაც, აი ეს არის, მე მგონი უკვე ახლა საინტერესო რაღაცები იწება. Fabric Network-ის CA გვჭირდება. ეს ხო ჩაოლებრივი, ესე რა ქვია, სერტიფიკატი იქნება CA-ს, ხო? კი ბატონო, ხო ის X509 რაც სტანდარტია ინტერნეტის. ხო და რაღაცა დავაგენერეთ OpenSSL-ით უბრალოდ ეს ხო ჩვენ რაღაც მაინც ატესტოთ ვაკეთებთ ამას და მაშინ დავაგენერიროთ, მაგრამ როგორ კონკრეტულად ერთ წუთი? ის ჩვენ რო გავუშვით ის network API, იმან ხო თვითონ დააგენერირებ ხო? იმან რაღაც თავისი დააგენერირა, მაგრამ მე მგონი ისე არის, რომ ანუ აი ეს სოფტი უნდა გამოვიყენოთ, რომელთაც ანუ რუციეზე მნიშვნელოვანი არის, რომ მე შევხედავ ხარ ეს კითხულს. Setup your CA-ზე, ხო, ამაზე ვაპარებ. კი ბატონო, კი ბატონო. დაピდაჩი კეთილია მის წელ. აქ გეთ თავისი თავისი ის აკეთებენ. კი ბატონო, ხო, ანუ თავისი CA დააგენერირეთ. ანუ ამას LDAP-ი აქვს უბრალოდ, რომელიც ავტომატურად შეიძლება LDAP-საც მიაბა, კი ბატონო.
Alte este chiar tehnicuri detalii bie mașina. Mi-au cuit ameps, nabic nabic. Albasta, chef credo terta tavi kit hot esaris. Vreau să mă iau să mașini ero droși argavici do tema cuhliu. Es mai bine zan din drosai. Ce bie parame trebuie ce amut zerot. Dar mereu ce un titan am avut ziram de vis. Trul să cuit neva titan gawa ke tot. Mereu mede dat urt mes dawa cașiri. Mașin tu ginda sa testo test gawa ke tot. Ano sa testo net orki rahan ori vestan docker și gașobulia. Vedeți ce guliat au ide tot sa dotrom es dava ca ușiră tu să nu ierti mane. Firewall este raportat de unde ai fost gasta. Pardon? Firewall este raportat de unde ai fost gasta. Anu, mai rogorți ca avige, rahan ac rogau ușit, ai es raportat via camas gasta, din omul tău, ești pe stisi, ești pe plată. Ești pe nixel, ești pe șansiera, ești pe sam sa hulder, ești pe modiuri, firewall este dar, o să-i dai pe linii. Celis administrator. Ac, nu, veșim, vreau, gare, dar nu mai pot să. Gibaton, anu magazinul meu, transportul bine unde specialat ca să ne lios amistis. Ei, ca vezi, au sunt hot, ani, tu și gata. Ai, și abati, e tam, așa sunt. Ho. Se, da, to, mi-a dat și așa gulie, sam sa ho și ce în computer e zic, ok, tu dai cu cu fire ule, mi-ți argo și nimic, da, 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 ok. Fire-ul zic, ați era țara, nu e problema, are, e, ho, imediat ce gulie, Amazon zic, au trebuit. Este să picrop hoșe, leba, gp, manu, alt default variant, iro, condes, exic neboda, să cot am Amazon zic, așa bulixeli, în sad, mașin, cloud, ce mara. Ho. Amazon-ul a dat cu mine ce s-a dat cu mine a dat cu mine a dat cu mine a dat cu mine a dat cu mine Vezi, este aracuia, nața masa, șerio meșleba. Aris la pala kima zero, aves revocation, nebidaj, pala peri, automatul a tachetus. Șengizlia, tu ar fi bilul ragața World Rutsiei Condes, da, certificat din zonele Chag, da, World Amusha, omara, în ramdinat, azi, dacă s-a mișcat că trebuie să hlaruiți, barem, au achetut, este aracuia, fabric si este, au si strevurțac. Arano am fabricat și ulea tavis as rutsie its gamoiqenos. Anu principshi ager aris ra nabijebi gvirdeba, takvia, as produktsiistis ra sertifikatebi gvirdeba da asshemdeg, anu esini chamoçerelia metnaklebat. Ager ari fabricsi, anu es aris fabricsi aris faktiurat tsalke softia, tsalke tulia, romelits gvekhmareba am certificat autoritatea bistă generire băși. Magita mați corodesat să-i hackați roșie, dot download și rodesat să câteb de instalația s-au riverat să smiutit. În fabric si iar este vreo talke, talke producția, nu. Documentația talke extra să șemdet. Odată nu este aristama te biti Călsați cum să poți obilova în tuli, în ragați trasați cu nedau, cu atât romelic, mehmare, am certificate autorite, bist, da, generic. Odată, chiba, domnul Predac Production este și guzlia, 4, el vim, girdeba, în lăs client library cu ce am autoritet, în rode să cuensate stoxeli ce ați arăt, e că rom șef, hedot, install și. Da, hai, install fabric and fabric samples. Ano, rodesa tkuen chatseret. Ai ambrzane bit, qualaze bolo versie chamoit, virta 2 4 1 1 5 2 rats ari, mara ai se pida per shemilia miutito, romeli versis Hyperledger fabric ia igos da romeli versisas fabric CA. Ano es damatebit khelsatsqo, romeltats am certificate authorities va generirebda marta. Odată nu este rodit să-ți ceamă turte, merge și gala că to, da, utra rom, users guide, gibă tonă. Hai.
მეგონი პორტები შეგიძლია რომელიც გინდა მიუთითო. კი ბატონო. კონტეინერებზე? ხო. აქ ორი განსხვავებული პორტი იყო თუ სწორედ მახსოვს რა. უბრალოდ ეხლა ჩვენ რო ქსელების და იმის დაკავშირება გვინდა თვითონ ამ ქსელის, ხო? ზედმეტი ფაირვოლები და იმაზე დროის მოცდენა და ის მეგონი არის რა. სწრაფად მინდა რომ დავაკავშიროთ, ვისწავლოთ ეს და მე უკვე არის გატანა იქნება თუ რაღაც უფრო არის. კითხვა მაქვს, ანუ ზოგადად რო იმასოთ, ამ ნოუდებს რო აუწევთ, ნოუდების აი IP-ები და რაღაცების ინფორმაციის გაცვლა როგორ ხდება, ანუ რამე ერთს უერთებ და მე იცვლება ეს ინფორმაცია თუ ხელით უნდა გავწერო ხოლმე. ესე რა ქვია, რა დავამატო, ფიერემა ხოლმე დაინახო ერთ. კი ბატონო. ფიქსად მე დაწამიკითხავ, შემეხლე გითხრა. ერთ ვებინარზე ქონდა, მანდ გახსოვს, ორდერერი ეშვება ორდერერზე. არა, არა, თვითონ ან თქვა საიდან და გაიგონ სხვა კვანძებმა, რომ ახალი კვანძი დაგვემატაო რა. და იქ ორდერერზე CA რო არის, CA-შია მითებული კვანძის შესახებ ინფორმაცია მე ისე მახსოვს. CA-ში ხო შეიძლება თავი მისამართიც არის და იქიდან იღებს. მესმოთ. აი მოდი მაშინ ესე რა გავაკეთოთ, ანუ რაღაც პრაქტიკულიც რო გავაკეთოთ, ან ჩამოვწეროთ რა გვინდა. ერთი ახლა რაც გიორგიმ თქვა, რაღაც ვერსია ავიღოთ 2.4 რომელიც არის. კი ბატონო, 2.4.1 არის ბოლო ვერსია. 2.4.1 ავიღოთ, რომელიც რელიზის ვერსია. ხო, ბოლო შევთანხმდით, სადმე წერია, რომ აი ეს იყოს ყველა მე გავაკეთოთ. კი, ჩავაგდოთ. ჩავაგდოთ. შემი იდეა კიდე ანუ ერთ-ერთი იგი მაშინ ისე ანუ ისე და ისე იმქამდე მივდივართ რომ რაღაც სამუშაო სივრცე გვინდა ანუ სადაც რაღაც ვიკი დოკუმენტს დავწერდით რომ აი ხა ვთქვათ რა ვიცი გამოვიდა ვიღაც ახალი კონსორციუმის წევრი და ამ საბაბი ჯომეს მინდა დაგეხმაროს და უნდებით რომ აგერ მინდა წაიკითხე რა ქვია აგერ ვიკიპედიაა WhatsApp-ში გიო არის დოკუმენტაციები ხო შეუძლიათ ნახოთ და მოკლედ WhatsApp-ი დავიწყოთ თუ გართულება დაგვჭირდება გავართულოთ WhatsApp-ში რაღაც ეხა ჩავაგდე ეს ვერსიები. ერთი იყო ფაბრიკი და მეორე იყო Safecat Authority, ხო? კი ბატონო, ფაბრიკსი არის, რაც არის ის სოფტი, რომელიც 2.1 და Safecat იყო რაღაც ერთი. 1.5 რაღაცა, კი ბატონო, ხო. წადიყო. მოდი თუ გინდა და დრაივში გავაკეთოთ. 2.1.5.2 არის რა. ჩავ. კი ბატონო, ხო, ჩავწეროთ ეს ორი რაღაცა. სტანდარტი დავნერგოთ რა. მოდი, გიორგი, დრაივში იმას ვიზავ მაშინ. უცბად ფაილი. კი ბატონო, ფაილი გააკეთე, ტექსტო ფაილი გააკეთე და თქვათ რომ აქ აქ აღწერთ რა რას იყენებს და ის ჩავწეროთ შეგვიძლია რომ წადი პასოთ DevOps და აგერ წაიკითხე როგორ უნდა გააკეთო ინსტოლი და ისინი გინდა წაიკი და ჩაწერე ფაბრიკ და ფაბრიკ სამპლს. ანუ აი ამ ბრძანებით სისტემა ჩამოწერს ბოლო ვერსიებს, თუმცა შეგვიძლია ახლა ეს პირდაპირ მიუთითოთ აი ეს ბრძანება გააკეთეო. ანუ ამას ეს არის ზუსტად 2.4.1 და 1.5.2 ის ვერსიები, რომელზეც შევთანხმდით, რომ უნდა იყოს ყველასთვის, კი ბატონო. ხო და კარგი, ციტყვაზე დავიწყეთ რაღაც pre-production რაღაც network-ი გავაკეთე. მაგის პარამეტრები ან სახელები ან სხვა რაღაცა ისეთები არის საჭირო, რომელიც ინსტალაციის დროს გამართვის დროს დაგჭირდება? კი ბატონო, ანუ ასე შეგვიძლია ახლა შევთანხმდეთ, რომ მე გადაკეთება არ მოგვიწევს. მანდ ანუ ბევრი პარამეტრებია და არ ვიცი რამდან დიფოლტები კარგია. ანუ ერთი რაც მე ანუ ორი რაღაცა გამოიმეთა, ხო? ანუ WhatsApp-ში შევალ და იმას ვიზო. ერთი არის კონკრეტული ვერსიების ისა, მეორე არის certification authority-ის მოქოქვა და გარკვევა შეგვით რა არის, ანუ შევთანხმდით თუ ეს ექნება Hyperledger-ის certification authority, public certification authority professor-ed. ხომ მართალია თუ რამე? მე იცი რას გულის მოგიდათ, ხო? ახლა ჩვენ არ ვაკეთ channel-ის, მაგრამ ელემენტარული channel-ის ახალი რა უნდა დავაკეთოთ, მე დაშიროვეთ დავაკავშიროთ. აი რაღაც ეგეთი მსგავსი რაღაცები თუ იქნება, რომ ვიცოდეთ. კი ბატონო, ახლა მაგა მე კაი კითხვები არის, უბრალოდ მაგა მე მგონი ბევრი რაღაც პარამეტრი იქნება, ნელა მაშინ გავყვეთ და
ნახ, ერთი იმას ვერ პოულობ ხარ ეს ვალიდაცია გაუკეთო იმას WhatsApp-სა და სკანირება აღარ მახსოვს. Menu-ში მარჯვნივ ზემოთ ხოლმე დამალეს ცოტა ხნის. ო, რაღაც ხებს ვიღა new group, new broadcast-ი ვარმე. Start message settings-ში. რა ხდება? WhatsApp-ი მომაშერ ბრაუზერში გამოვიდეს, რომ ისა QR კოდი რა დაასკანირო, რა და აბა ჯენერალს დაასკანირო. აა, ჩაულებული კამერის იმით გააკეთე, მაგრამ. დი. მისრა სტანდარტია. ეს ორიჯერმა გაკეთებული რაღაცა შეცვალეს, მეგონი სადღაც წაიღეს. გიორგი, თქვენ ხო ეს ყველაფერი აწყობილიგებს? ანუ ჩვენ გავაკეთეთ ეს ყველაფერი ცოტა ძველ Hyperledger-ზე, ანუ ჯერ პირველ ვერსიაზე გავაკეთეთ, შემდეგ მიგრაცია გავაკეთეთ მეორე ვერსიაზე, ეს იყო 2.0, ანუ ახალი გამოსული იყო. და ეს ქსელი გაშვებული ქონდა და რა ვიცი, ორ კვანძზე, ანუ მარა ჩვენ კიდე მეორე ეტაპზე რა გავაკეთეთ ის ავიღეთ cloud-ში, ანუ ეგეთი რესურსი არსებობს, ქვია cloud stack. ამ რესურსზე chain stack. აი ამ რესურსზე მივედით და ანუ ამათ act ფაქტიურად hosting-ის ვარიანტში შეგიძლია მიხვიდე და გააკეთო Hyperledger Fabric Cell-ი. ანუ აგერ Hyperledger Fabric Cell-ი არის თავისი რაღაც მონაცემებით და ასე შემდეგ და admin panel-ი აქვს. ხო, კი აქვს და რა ქვია, შეგიძლია ინსტალაციის დროს უბრალოდ თქვენი ექსპერიზის აი ეს უფრო დაჭირდება, აქციო ყურადღება რა პრობლემები შეიძლება შეგვეთნას. ორივეს ახლა ჩვენ Linux-ი გიყვენია. კი ბატონო, ანუ მეტაკლებას, ანუ ზუსტად თუ მიყვებით, ანუ ჩვენი გამოცდილებით ზუსტად უნდა მიყვეთ ინსტრუქციას, ხო ნაბიჯა უნდა გამოტოვოთ და აი ნაბიჯნაბი და ესენი ეს ნაბიჯები გაკეთდეს, პრინციპში მეტი არც არაფერი არ უნდა რა, უნდა შეხვიდე დაიგით, ხო? ანუ ეს ამდენად გამოგვადგება სატესტო ქსელი, ახ კიდე მაგას ფიქრობ. ხა ხან ორი სატესტო ქსელი გაშვებულია. აგერ ჩენელის შექმნა აგერ არის ნახე. ძვიად. ანუ ეს ერთი ბძანება network shell-ი აკეთებს ყველაფერს, ხო? კი ბატონო, ხო, ძალიან ბევრ რაღაცა აკეთებს და მეორე, ანუ ეს უკვე თვითონ chain code-ის ჩაწერა, ამას ეს network shell-ი აკეთებს, ანუ deploy chain code აგერ არის. და ერთი წუთი ანუ მე თვითონ კლაიენტის კონფიგურაციას გააკეთებთ, სად რომ გამოიყენოთ აი ეს ბრძანებები pure. ანუ ეს არის უკვე პირდაპირ chain code-ის გამოძახება. და აი ხვეწებ უბრალოდ. კი ბატონ, თუ შეიძლება ეს DNS order example.com ეს უბრალოდ ეს რეალური DNS-ი არ არის, ხო? ანუ ჩვენ რეალურ პროდაქშენ ქსელს ავაწყოთ, მაშინ ეს ნამდვილი სახელები უნდა იყოს თუ ჰოსტებმა შიდა სახელები უნდა იცოდნენ? ხო, არა, რა თქმა უნდა, ნამდვილი უნდა იყოს გარეთ რო იყოს რა. ეხა ჩვენ იმაში, ანუ ეხა ჩვენ ეს კონტეინერებში იქოქება უბრალოდ და ერთი მეორესაა გაწერილი რა, სავარაუდოდ ჰოსტ ფაილებში აქვს ჩაყრილი. ჰოსტებში გაწერილი. საბოლოოდ ეხა სხვანაირად ვერ იპოვიდა და პორტებიც თავისი აქვს რაღაცა და ეგ სანახავი უბრალოდ რა ის იქნება. ახსენებს თუ ნიჭი. ხო, ანუ იმდენი კონფიგურაცია აქვს, რომ აი ამ სახელების შეცვლა მაინც ჯობია თავიდან, მაინც არ შეიცვალოს ჩემი აზრით, იმიტომ რომ რამდენჯერ შეცვალე მე ძალიან ბევრგან არის ეს დომენი და კონფიგურაცია და მაგიტო ჯერჯერობით ეს იყოს, მე მგონი.
აგიო, მაშინ შენ რას გირჩევდით? ანუ ავიღოთ და პრინციპში ეს ტესტ ნეტვორკი გავაკეთოთ, თუმცა ამ ტესტ ნეტვორკს იმას გააკეთოს ერთმა ორგანიზაციამ, ორგანიზაცია დავითმა, თავისი ეს ქსელი ანუ თუ უკვე არის და ამ ორგანიზაცია დავითის ტესტ ქსელში სერტიფიკეიტ ავტორიტეტ მაშინ დავაგენერიროთ. ანუ ერთმა კომპიუტერმა ჩემი აზრით უნდა დააგენერიროს. ანუ გაუშვას თავის ინსტანსი სერტიფიკეიტ ავტორიტეტს, დააგენერიროს თავის სერტიფიკატი. Da, imanat da generiros da mere ertmanit uno dainakhon, kho, portabit. Kho, ai magia ri sainteresu. Mere uqa ragatsnerd uno dakatserdes ragatses. Chavtalot ro gak ori organizatsia, David LTD da Zviadi LTD. Es igos ori tsalke organizatsia. Am orma organizatsiam tavistvis pirlol rikshi unda root sertifikati da generiros, am root sertifikatis private key tsalke sheinakhos, talbot USB stickze tavistvis gadats. Pentru că SR este misi root certificate, romilita, ce este custom, stavisi organizații, ce au revis identobeps. Șem de organizația David, de organizația Zviadi, da generire ben RAS certificate authorities, root idan, și uzile da generire, nu cu am quantze bistuis, no de bistuis. Mengoni, arvici, ha, ce rebus, poate, da, sa azi, mina, ha, scume, are să greu șe nagerine pșensas private de public da mere public sugzavne ubralot nu kho sustat formal procedurit da izgitsers ertmanet chunda gavtsalo da trusted unda mitsit kho sustat ai ets nabiji plat sustat an tehnikurat rogor anu nakhva unda ra ubralot sustat an makhsos da kho da anu es unda mohtes ro organizatsia Davidma da Zviadma organizatsiebma David LTD da Zviad LTD ertmanetan tavis public root certificate ფიქეიტების პუბლიკები უნდა გაცვალონ და ამის გამო შეიძლება მაშინ რუტი ერთი უნდა იყოს. ა რუტი ერთი უნდა იყოს მართალია. რუტი ერთი იქნება უბრალოდ ამ რუტს გამოვა. ა რუტი ბარ რუტი ყოველას თავისი ექნება არ ყოველას. შენთან თუ აწევ სერტიფიკატ ავტორიტის მაშინ შენ უნდა მომწ დამიგენერირო მე სერტიფიკატი. ა რუტი და დამიწოს მაგრამ ზოგადად კეთება ხოლმე ეგრე რომ ერთი რუტ სერტიფიკატ ავტორიტი გაქვს. Რომელიც არანაირ კავშირს არ ნეტვორკთან შეიძლება არ იყოს ანუ თვითონ სერტიფიკატის კუთხით შენ აგენერებს შენ პაბლიკს და პრივეიტს უგზავნი პაბლიკს რაღაც ფორმით root certificates ავტორიტის ის აწერს ხელს და შენ პიერებს წერ root certificate ავტორიტის პაბლიკს ნებისმიერ რომელიც შემოვა უკვე პიერი თავისი ხელმოწერით ანუ სადაც შენში root certificate იქნება რუტის ხელმოწერა და შენ ტრასტეჩი გიწერია რუტის CA ის გაატარებს. ანუ შენ შეგვიძლია თქო და ყველა თავის რუტ სერტიფიკატი გააკეთოს და ტრასტეჩი ჩაყაროს ყველას. და მაშინ იქნება იგივე ეფექტი, მაგრამ ამ იდეას შეგვიძლია ესეც გააკეთოს. ასაკითხებოთ ხომ ნახოთ სტანდარტული ერთი სერტიფიკატ ავტორიტი იქნება ჩვენთვის ორივესთვის, მაშინ იმამდე დააგენერიროს ყველა სერტიფიკატი. არა, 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 ხო ჩვენი ყველას თავისი ექნება, იმიტომ რომ ანუ ეში ნავტორიტი და სერტიფიკატი ერთმანეთს გამიჟოთ. ამ სერტიფიკატს ყველა თავშეს დააგენერირებს. ვოლთ ის რომ შენი სერტიფიკატი გახდეს ცნობადი, რაღაცა ისეთი წესით, მაგალითად დადგენილი წესი და პირობებით რეალურ სამყაროში რაღაცა მიხვალ და მისცემ ან რაღაც ანუ KYC-ის დონეზე, ეგრე ეს მე ვარ. და ეს არის ჩემი სერტიფიკატი. ახლა როგორ იქნება ვიზუალ დაგინახავს თუ ფაილს გააგზავნა, არ ვიცი, მაგრამ თემა ის იქნება ის მოაწერს უბრალოდ ხელსა და დაადასტურებს რომ ხო მე შენ ნახე რომ ეს სერტიფიკატი შენ მომაწოდე ნამდვილად და ამ პაბლიკს ვადასტურებ რომ შენ პაბლიკია. და მე ნებისმიერ ადგილას სადაც შენ გააგზავნი ამას რუტ სერტიფიკატის პაბლიკი სადაც იქნება ჩაწერილი, ის იცნობს. ეგრე მუშაობს პრინციპში. ანუ მე მოდი ტასკებს ჩამოვწერ ახლა ჩემთვის ეს გავმართეთ, დავაგენერე სერტიფიკატ ავტორიტეტი აუწიე. დაგიზიარებ ეს ძვია დაგიზიარებ. დავაგენერე თქვენი მეილი მომწერეთ დოკუმენტი მაქვს შექმნილი ხო და იმას და კიდე გიორგი ისა ჩიტიშვილი ის რო გვაქვს რა ქვია პრეზენტაცია რო გავაკეთეთ თუ გინდა ორი წუთი ის გავხსნათ სადაც ეგ არის ნაბიჯ-ნაბიჯ აღწერილი ანუ პირველი თუ არ მეშლება რა ვიცი მე მგონია არ მეშლება არის ეგეთი რომ იქნება ორდერერ ნოდი ხო არის თვითონ იმას შვება მე დაკლებად აწევს ამას მაგრამ ანუ აქ პიდა არის რა ეგ აწია მაგრამ მე რე იქ იყო ეგეთი რაღაცა რომ იმ ორდერ ნორდზე ხეთქურას ლაპარაკობთ იქ იყო ეგეთი ნაბიჯი რომ ის ექმნის CA-ს თავისას და ასევე შეუძლია სხვა CA-ს შექმნას აი წავიკითხე რა ეს როგორ მაგას ფულად როს კარგავთ ანუ მე ვიცი როგორ მუშაობს
მაგალითად რა ვიცი სერტიფიკატები დავაგენერირეთ გავცვალეთ მერე რა შვებით ჩამიგდეთ საჩაგი WhatsApp-ში ან ჩეჩი ჩამიგდეთ სულ ერთი აი ხმა ჩამოყრიმებს ხო რატო მოგივიდა გიორგისაც გაუზიარე მოგივიდა რა ფაილი სად გამოაგზავნე აზრიზე და აზრი ხომ მუშაობს იმაზე Gmail-ზე ვერა ან Gmail-ში ჩამიგდე შენ იმაზე დოკზე იძახი დოკუმენტზე იძახი რაღაც დოკუმენტს მიგეჩალე და აი დოკუმენტი გამოუშვი დავით კიზირია ხლფ ტესტ ხო ეს არის კი კი ბატონო ხო დოკუმენტი არის მოდ მე რაღაც უფრო კონფლუენსივით რაღაცას ვისურვებდი მაგრამ მე მგონი ეგეთი რამე არ არის ხო გუგლში ისეთი იყოს ანუ ეს გუგლის დოქსი კონფლუენსივი და არის იმიტომ რომ ისტორიას ინახავს კი კი ინახავს მაგრამ იმას მაინც რაღაც ლინკები აქვს ვერ ფეიჯი ვიჩ შეიძლება მოაწყოთ რომ ხოში ეს რაღაც ანუ ის ვიკი ის ვიკია და დოკუმენტია მართალია ამას რაღაც ეგეთი არა ნუ კაი ოკეი ეს დავიწყოთ თუ რაღაც ეხლა ეს ტექნიკური თემა არის არ იქნება პრობლემა კი ბატონო ანუ ეხ კითხვა რომელიც დასვას ვიადი მაგის ეს კაი გაუშვით ეს ძელი ეხა როგორ დავამატოთ ესენი ეს კვანძები ერთმანეთს და ეხა ვეძები რაღაც იყო ხოლმე add node იყო ალბათ ეს აი ეს უნდა გავიაროთ adding organization to channel ანუ ერთ-ერთმა რო გააკეთა ჩენელი ნახე აქ ჩენელ 1 შექმნა და ახლა უნდა ორგანიზაცია 3 ანუ იგივე რაც მეორე ორგანიზაციის დამატება ამა გამზადებული აქვს shell script-ი როგორ დავამატოთ ამ ჩენელში მესამე ორგანიზაცია ანუ მე ჩუშინ ჩავწერ ანუ გამზადებული იგივე ეს network-ის დირექტორიაში სკრიპტები როგორც network sh იყო network shell-ი იყო ასევე იყო დამატებ ორგანიზაციის დამატების shell script-იც არის აქ და ამის მიხედვით ეს მესამე ორგანიზაცია ემატება channel 1-ს პრინციპში ან მესამე ან კიდე შეგიძლიათ manual პრინციპში ეს შეგვიძლია გავაკეთოთ აი ნახეთ გააკეთა ორგანიზაცია სამისთვის და აგენერირა მაგისთვის სერტიფიკატები ამ კრიპტოგენით. მერე წავიდა test network-ის P ორგანიზაციების კონფიგურაციაში და კონფიგურაციის ფაილში ჩაწერა. ან პრინციპში მაშინ ამას ჩავაგდებ რა. აი ეს გვინდა მაშინ გავაკეთოთ. თქვენ ერთმანეთთან რომ დაინახოთ. პრინციპში ეს არის და. adding organization to a channel. Და მე კიდე ერთი თვითონ რომ chain code-ზე, ანუ ეს ნაბიჯი არის თქო დავამატოთ ერთმანეთთან. ოღონდ შემდეგი საინტერესო იქნებოდა კიდე ის რომ რა ქვია აქ chain code-ი რაღაცა მოყვა, რაღაც ასეტის დამატება წაშლა, ანუ შეგვიძლია ეგეც ნახოთ. კიდე ერთი საინტერესო ელემენტი რაც ჩვენ აღმოვაჩინეთ აი ამ chain tag-ზე ის იყო რომ ამათ მოყვებოდა ეგრეთ წოდებული blockchain browser-ი, ანუ რომლის საშუალებითაც შემეძლო მენახა რა ბლოკებია და როგორ არის ეს ბლოკები ჩაწერილი Excel-ში. იო გახსოვს ამას ვიყენებდით ხო ამ blockchain-ი? კი, მაგრამ ეგ მგონი საერთოდ plugin-ით არ public-ს, ანუ ამ მაგათი ექსკლუზიური ის არის, ასე თქვა. აა, ოკეი. ეგეც ჩვეულებრივად ესე ეშვება. ანუ ეგეც კარგი იქნებოდა, იმიტომ რომ კაი გაუშვით ეს Excel-ი, კაი დავაკავშირეთ ერთმანეთში. მაშინ ხო საინტერესოა ვნახო, ალბათ ჩემ ქაუჩ ძიბიში რა წერდია. ანუ რა ბლოკები მაქვს და ასე. ეგვისი პროდუქტი იყო. აუ, კიდევაც მესამე პროდუქტი არის? აა, რაღაცა plugin-ივით არის, blockchain
Fabric Explorer ერქვა თუ აი ორი წამი ნახო. Fabric Explorer. Ну. Ხო, ანუ GitHub-ზე არის აგერ. აა ცალკე პროდუქტად ჩანს კიო. Вот იგივე Hyperledger's Linux Foundation-ის არის. ხო, ანუ ცალკე იმატიო, როგორც ცალკე პროექტი, მაგრამ აა ანუ open source-ია, მე მგონი. ანუ გამოყენება შეგვიძლია. ნუ რა გაშვებული მქონდა, ანუ ფაბრიკამდე, სანამ კлауდზე გავუშვებდით, მანამდე ისეც მქონდა ჩემთან გაშვებული. ახლა ამას იმასაც ჩავაგდებ, მაგრამ მეყოს რომელი ბოკერები დააყენა, რომ სამპლებს აყენებს, რომ ხელი თუ ჯერ დააყენებს, დავიწყოთ რაღაც რომ შეიძლება დაგჭირდეს. აი ჩანდეს საფს რეებიერ და მე გასარჩევი რა იქნება, ანუ ცოტა. ასევე საინტერესო იქნება, ანუ აი ეს პროგრამა ამ შემდეგი, ანუ რომელიც რომელსაც ქვია Hyperledger Explorer, ამასაც ლინკი ჩავაგდებ. ხო, იმ იმეჯ დოკუმენტში შეიძლება. აი ამ დოკუმენტში თუ რაღაცა გვაქვს, რომ მე კიდე ხალხსაძებავი ვარ გახდეს. ხო. აი. შენ ეს იმეილზე გამომიგზავნედათ? კი, იმეილზე გამომიგზავნიდა, რომ შეხვიდე, მულით შევარდე, მულითო შეხვიდე, რადგან შენ იმეილზე არის. ბიჭო. ოქრება. დადეს კიდე მე. კარგი ბატონო. ეს რა არის? მაშინ ეს არის დათო რაც გაგიყენა შინამა ხო ინსტალაცია ეს არის დოკერის იმიჯები რომელიც დაკაჩა სამპლმა რომელიც იდეაში პროდაქშენზეც დაგჭირდება და ანუ რა ვერსიები არის ახლა რომელიც ჩვენ მივეს 2.4.0-ის დაკაჩა რატომღაც ანუ ტულსია PR-ია ორდერერია CCM-ია BSOS-ე და მერე იგივე არის 2.4-ის და მერე არის SSCA-ის 1.5.2 CIA, Fabric-ია, Fabric-ი და 222-ია კიდე. ანუ MM-ს აყენებს, ხა რატო არ ვიცი, მაგრამ ფონტს ნახავ. მიკო ორი Fabric-ია რატო? 1.1.9 და მე. ა მე ისე ხوار მოხდა რომ სხვადასხვა დროს გააკეთე და ანუ ეს და აი ამ ხა აი ბოლოსო გავუში შეიძლება ეხა ჩამოწერა 2.4, იმიტომ რომ ეს ხო მხოლოდ ჩამოწერილი იმიჯები, ანუ შეიძლება 3 კვირის წინ 2.4.0 ქონდა და ეხლა ჩამოწერა, იმიტომ რომ აქ ნახე 6 weeks ago და 4 weeks ago არის. არა, ეს დაკეთებული, მე მგონი დააპდეიტებული და შეიძლება მასაც ჩვენს, იმიტომ რომ მე რო აი ხა შევიდა ეს ხო შემიშევს. ძა ჩვენ შეგვიძლია ის თავი წავშალო თავიდან დავაყენო და ნახოთ იქ რას გადმოწერ. კი ბატონო. არა, არა, აი ხან თავკლონე და ანუ სხვა სხვა ვერსია მოაქ. კი. ორი ვერსია მოს. ანუ მე გუშინ კიდევ ერთხელ გავიარე, უბრალოდ ავიღე საერთოდ ახალი Linux კომპიუტერი, ვირტუალ კომპიუტერი ჩავწერე უბრალოდ და აი ზუსტად ეს ნაბიჯები გავიარე. პირველ ჯერზე ცოტა დრო უნდა და მეორე ჯერზე 15 წუთში ჩავილივს უყალაფეს. ანუ საერთოდ ანუ ასე ვთქვათ, შიშველი კომპიუტერი რო ავიღო ხელთ და თავიდან სულ თავიდან დავიწყო ამ ტესტ ნეტვორკს გავაკეთე. ანუ როგორც ჩანს ამ ტესტ ნეტვორკი მაინც ჭირდება, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მოსახერხებელი სკრიპტები მოყვება ამას და პრინციპში გჭირდება რომ გამოვიყენოთ. მე მგონი რა ჯობია უბრალოდ ტესტ ნეტვორკი ვაკორექტიროთ. იქ უწერია რომ არ გააკეთოთ ეგო სკრიპტები არ შეცვალოთ ტესტ ნეტვორკის, ეგ ძალიან ბევრი რაღაცა არისო და ერთმანეთზე მიმული არის და ჩემი ეს დაასრულოთ აბა თავიდან უნდა გავაკეთოთ data production-ი მაგათი ინსტრუქციის მიხედვით, იმიტომ რომ ჯერ ისეთ უკვე გავერკვევი და მე რაღაც ზედმეტი და რაღაცა არ მოყვება იქ რომ ეს ტესტი არის და იქ ის ანუ რას ვამბობ იცი რომ მაგალითად ეხა ახალი ნოდის დამატება ჯობია ტესტ ნეტვორკში გავაკეთოთ. აი როგორ გიჩევე თუ გინდა პირდაპირ ახლა. არ ვიცი გიო შენ როგორ გააბოლოს და ბოლოს რა იმაზე მიხვედი შენ. და გადაკეთებაი მეც ვფიქრობ რომ საბოლოოდ ძალიან ბევრი დრო წამართვა ის რომ აი გადაკეთებაში რაღაცა 100 ლარი შეგეშალოს. უკვე ირევა რაღაცები და მაგიტო კონცეფცია. და ბოლოს просто 0-დან დაიწყე ბოდიში ხო? არა, ბოლოს მაინც გადავაკეთე, იმიტომ რომ მაინც ჩვენ შემთხვევაში უბრალოდ რაღაც სახელები შეცვლილიყო რაღაცები და მაინც გადავაკეთე საბოლოოდ, მაგრამ სატესტო ქსელს აწყობდით და ახლა ჩვენ პროდაქშენი გავაკეთოთ და ეს სატესტოში რაღაც ბაგები გაიპაროს, მე მგონი არ იქნება სწორი. ჯობია, ნუ თავიდან დავიწყოთ და პროდაქშენი გავიწყოთ ჩვენ თვითონ ამას.
აი მაინც აღება რაღაც ლოგიკის ეს შეიძლება, იმიტომ რომ იქ რაღაც ლოგიკა ჩახედვა სკრიპტებში და რაღაცა ეს თავისთავად, მაგრამ კონექშენ პროფაილები და რაღაცებს ეგ გენერირება, მე შეიძლება იმ სკრიპტებიდან აიღო ის ლოგიკა, იმიტომ რომ მაშინ ამდენი ის სკრიპტი არ ქონდათ, ხა ბევრი დაუმატებიათ ხა რომ ჩავხედა. ხო, ეს ისინი არის რაც ნახა, ანუ ეს ამ წუთში დამინსტალა, ეხა გაუშვის ვერსია და ეს დამიკაჩა. Da, ეს დროები რა წერია, ხეში გადავამოწვევ კიდე, მაგრამ მე იმაზე რა ქვია Docker Hub-ზე, მაგრამ მე მგონი უბრალოდ აპდეიტის ვერსია. აი, Hub-ზე როდის ჩაწერეს მაგის ვერსია. აბსოლუტურად. ხო, ეტყობა ხა 220 Elf Monse გააწერია და გასა. ანუ ეგ როგორც ჩანს, თვითონ image ჩაწერის აპდეიტის დრო არის. ბატონო, ახლა მეც გადავხედე. კარგი, მაშინ მოდი კიდე ერთხელ ასე თქო გავიარეთ, ანუ ამ ქსელს თუ გააკეთებთ სამსახურის კომპიუტერზე აღარ იქნება პრობლემა, შევხედოთ რომ ინსტრუქცია დაიწეროს აი ამ Google-ის ამ დოკუმენტში, რომელიც დათამ ჩააქტო, მე რაღაც მულებსაც და რაღაცებსაც დავამატებთ და პრინციპში იდეა ხო ესეთია, რომ რა თქმა უნდა დაგვემატა ახალი კონსორციუმის ქსელი და გვეუბნება რომ რა ვქნა. გვეუბნებით ყავს DevOps-ი, გვეუბნება კი ყავს, გვეუბნებით აი დოკუმენტი გენცვალე, მოდი ჩაჭერე და პირდაპირ ნაბიჯნების წერი, ეს გააკეთე, ეს გააკეთე, ეს გააკეთე, ეს გააკეთე, ეს გააკეთე. ამ ნაბიჯების გავლით შენი კვანძი გექნება ჩვენ pre-production cell-ში ჩართული. მორჩა და რაღაც როის მე უკვე production-შიც, მაგრამ ისე სხვადასხვაში მაგ არ შემხვედი რა system requirements რამე node-ზე, კომპიუტერზე თვითონ არის რამე გეთქვი თუ არა. მე მაგები ვეძებე ბევრი და ვიკითხე და არ წერენ, იმიტომ რომ იმდენად ზოგადიაო ом ვერ გეტყვითო, ანუ იმის და მიხედვით გამომდინარე რა დატვირთვის დატვირთვა იქნება ცხადია შემდეგ ამ კომპიუტერზე, production კომპიუტერზე. აქედან გამომდინარე. ანუ ეს ან რომ შევხედოთ იმ chain stacks, ანუ ჩვენ თქვა ავიღეთ, შეტყავთ მინიმალური მონაცემებით, მაგრამ ნუ ჩვენი სა დემონსტრაციო ვერსია იყო და არანაირი 1000 იუზერი იქ არ ყავდა. მაგრამ ანუ ესენი ისევ იმას ამბობენ, რომ თუ გინდათ, პრინციპში თუ ეს ყველაფერი Docker-ზე და ამ virtual computer-ზე გაიშვა, მაშინ Excel-ში უშვებ და იქ უკვე მე თუ გაიჭედე, რა ქვია, გაიშვება. ჩემის გამოცდილებით ანუ ან ცალკე Linux-ის კომპიუტერი ავიღე, საერთოდ 0-დან დავიწყე გუშინ, ანუ Ubuntu-ს, მეთქე Apple-ს და 0-დან რო დავიწყო, მაგ იდეა მქონდა. ხოდო ნუ 10 GB არ იყო მაგალითად, მაგრამ ნუ ის თავისი Ubuntu მოყვა, არა მარტო Docker-ი იყო. ანუ მეხსიერება პროცესორი რა? მეხსიერება პროცესორიც ბევრი ვერ დავინახე ვერაფერი. რავი, დავიწყოთ რაღაც 8 GB-ით და რაღაც მეტნაკლებად სტანდარტული პროცესორით და თუ ხედავთ მე რაღაცებს იჭედება, ანუ pre-production-ში არანაირი დიდი მოთხოვნებს მე ვერ ხედავ. რამდენი chain code გამოიძახება ახლა მაგაზე? არც არაფერი. თქვენ ახსენეთ, რომ მიგრაცია გაკეთებულა, ეს რთული პროცესია მიგრაცია? იომ გააკეთა მიგრაცია 1.0-დან 2-ზე და ძალიან რთული იყო, მეტყვი ბევრი რაღაცები შეცვალეს 2.0-ში. შეცვალეს chain code life cycle და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მე რასაც უყურებ, მე უკვე მეორე ვერსიიდან მიგრაციები შედარებით უმტკივნეულად გადის. ანუ პირველიდან მეორეზე საკმაოდ რთული იყო და მეორიდან მეორე, ანუ აქ რაც ნახე, აქ თხოლმე migration codes და ამბობენ ეს შეცვალეთ, ეს შეცვალეთ, ეს შეცვალეთ. რაღაცნაირად იცავენ backwards compatibility-ს და ბევრ რაღაცებზე შეგიძლია მიუთითო, რა ქვია, რამდენად compatible არის ძველ ვერსიებთან და ასე შემდეგ. საერთოდ ზოგადად ცოტა მაშინებს, იმიტომ რომ იმის და გამო რომ დეცენტრალიზირებული სისტემაა და ეს ledger-ი ძალიან შეუცვლადია და ანუ არ არის ცვლადი, ანუ append only არის. რა ვიცი, მაგაზეც არ არის საჭირო ახლა დღეს ვიფიქროთ, მაგრამ თქვა რა, რა ვიცი, წელს გავუშვით Hyperledger ფაბრიკის ეს კონსორციუმის ბლოკჩეინი. 10 წელიწადში რა იქნება? ისე უშუალოდ მოძველდება თუ რაღაცნაირად უნდა უყუროთ, რომ ნელ-ნელა აპდეიტებიც ვაკეთოთ. ანუ რაღაცა ესეთი საკითხები ჯდება აქ, იმიტომ რომ
ცენტრალიზებულ სისტემაში ავიღებ ახალ მონაცემთა ბაზას, ავწევ და იმ ძველიდან მიგრაციას გავაკეთებ. თან ხადა დრო ამასაც უნდა ხოლმე ხშირად გააჩნია სირთულეს, მაგრამ ხო, ანუ აპდეიტი გაგუკეთებია და ის ძნელი იყო, მაგრამ ეს ორიდან უკვე აპდეიტები იმედი გვაქვს იოლი იქნება და თან ანუ პირდაპირ მოყვება ინსტრუქციებში, როგორ უნდა გაიარო აპდეიტი. ოცნიო და ჰაუ. სავარაუდოდ major versus გადაყვანა ბევრად უფრო რთული იქნება, ვიდრე ეს პატარა აპდეიტები რა. კი ბატონო. ხო და ხო. როგორც პრინციპში 2-4-ს ვაგებ, ამიტომ ვიღებთ რა 2-4 2-2-დან განსხვავებით ახალი ისინი აქვს გაჩენილი და ანუ სუბოლოზე მიუშვებით და მერე ვნახოთ რა. თვითონვე დაინტერესებულებია, თვითონვე მაქსიმალურად ვცდილობენ რომ დოკუმენტირებული იყოს. სულ დოკუმენტირებული პროექტი არ არის ახლა. თქვენც ნახეთ და კი ბატონო, ხო და ანუ ამიტომ fabric samples-ი ყველა ვარიანტში უნდა ჩავწეროთ, იმიტომ რომ რაც აქ მოყვება ამ fabric samples იმერას თქვით, ანუ ძალიან ბევრი კაი მოსახერხებელი სკრიპტები მოყვება რა. CryptoGen, Discover, Order, Mintia, Fabrixia client-ი და Fabrixia server-ი, ანუ კარგია რა სიმართლეში შევხედოთ. აქ კიდე მაშინ კიდე ერთი საკითხი, ანუ მაშინ დაახლოებით მაშინ ისე მესამე ორგანიზაცია გიორგი ელტედი რომ მოვიგონოთ, აი ხო შევხედოთ მაშინ, თქვენ შეხედეთ და მაშინ შევხედავ რა, შეიძლება რაღაც linux server-ი მეც ვიქირაო და ავიღო და იქ ჩავწერო და იმ ნოუდებში შემოუერთე, რომ უბრალოდ გამოცდილება გქონდეს. ხო გავაზიაროთ კიდე ერთხელ ორი წუთი რა, ანუ მე მაინც ტექნიკური ხენ გავრბივარ, მაგრამ აი ეს პრეზენტაცია რო ქონდა, უბრალოდ გახსენე ეს პრეზენტაცია. სადაც არის რა ეტაპებია რა და არა ხომ, არა ეს ეტაპები არ ვიცი რამდენ, ანუ შეიძლება ამას ერთი ბძანებით სკრიპტი აკეთებს, მაგიტომ ამბობ რა. კი, მაგრამ ჩვენთვის ვიცოდით რომ თქვა შეიძლება ავტომატიზირებულია აქ და ფაქტია ხო ამ ის რა ქვია network-ში ავტომატიზირებულია. რო ის თქვა რა ქვია, რა არის აზრობრივად რა ეტაპებია? მე 2-4-ში შეცვლილი იყო კიდე ის რაც ნორდერ ნოუდები და რაღაც დეტალები რა იყო, ის 2-2-ზე იყო. არა, ატათ ეს ანუ ის არ არის აპდეით, ანუ იმ ხრივ რომ ჯერ ორდერი უნდა შექმნან, ეს პირდაპირ სკრიპტებია და თვითონ შვებიან ამას. ვერ ხედავ აქ რანაირ იმას მიმდევრობას, რომ ჯერ ორდერი შექმნით. ან კი არის create an order node, მაგრამ მაშინ პირდაპირ ძალებას ეუბნება. იცი რომ მოგეთ, ეხლა ჩვენ რეალოდ არის ქსელი, ამ ქსელში არსებულ შიდა ქსელში, რომელიც ავტომატურად ორი ნოუდი გაუშვა, ხო? უნდა დავამატოთ gare ტიპი. აი ეხლა გვაქვს ეს გამოცანა, gare ტიპი როგორ დავამატოთ, ხო? მანდავართ. არა, ჯერ თავიდან ორი კომპიუტერი თუ შეგვია დათოს და ჩემი კომპიუტერი ერთმანეთს უნდა დავაკავშიროთ თავის სერტიფიკატები და ხო, მაგას ვიძახი, ანუ თითოეულ თქვენგანს უყენია ახლა ორი ისა დეფოლტ, ანუ ორი ქსელი გვაქვს დამოუკიდებელი, რომელიც მოიცავს ერთ ორდერს მინიმუმ და ორ იმას რა ქვია peers, მე როგორც მახსოვს. ხო, ეგრეა. ახლა ლაპარაკია რომ ის თქვენი ორი და დათოს ორი, ან დათოს ერთი თუნდაც დავამატოთ თქვენ ორს ან პირიქით. და თქვა გიო შე რო გაუშვი გუში ის ხო ქსელშია ჩართული. ის რო კიდე მეოთხე დავამატოთ. ის მე რაც გაუშვი არის ჩემ ლოკალურ კომპიუტერზეა, მაგრამ ავით წავალ და ავიღებ სადმე linux კომპიუტერს ვიქირავ. მაგრამ პირიქით მე ხა ეგეთები ვარიანტებიც მაინტერესებს რა, იმიტომ რომ რა მნიშვნელობა აქვს შენი უბრალოდ არ ჩაერთვება ხოლმე და ეგეც ნახოთ, აბა რა ეფექტი აქვს ამას. პრინციპში ხო, ანუ ჩემი სახლის კომპიუტერიდან რო შევიდე ინტერნეტში როგორც ნოდი და ანუ სახლის კომპიუტერი რო გამორთული იქნება, ესე იგი ის ნოუდი გამოიერთო. ხო, ნუ რა მნიშვნელობა აქვს პრინციპში, რატომაც არ სახლის ის იმისთვის სისტემისთვის გამოსულა. რატომაც არა ხო, კი საინტერესოა როგორ აღირქვავენ ერთმანეთს ესენი, ეგეც კი შეიძლება.
Da, nu e ca guac să gătești, so, guac minimum samgan gașobuli, da, e ca romeli ca să-l cuat, e ca autul, și mai greu, dat o șeni, e si costra cu ea, xeli, cos, ai stauri xeli, romosat zuia dizde, gios, nou debiu, nu dau ca o șepte. E ca ce în sală, mama, sa, au amușa, creau, te zuia de mare scoană, mi-a dat zuia de gergau, că se vestimente, dau ca o șepte, dar așa e leg, mi-o, meri, am zis, caut, caut. Sadgat, rom, chartul e osul, mitro, e greu, e osul, tise bode, strai, si sa, nu, ok, ce e, sa, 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 Pevri ragazzi per questo cuore, perché era... Sono ci sistemi per lui poi, hanno digeste via axa, ma se non c'è la digeste stagione, se scuoversi ax squadra. La tua è virga, perché ma non ragazzi, e si chiama, era... E chi chiama, non trova... Tertime twisti, tertime twisti, non mi arriva mica te mi era. E se lo cruciasse, se ne ha, non lo disi mi già, questo. No, Odratoare, ce mi-am schua, am x schua de aici este bine, nu mi-am schua de la GitHubze, da, ax schua, GitHubze, da, roca habze. Ax schua, da, era ușor să gara felicitare, gara opot. Argi, troi s-am băut, e chide, da, tu ce mi-am dat, e hani bucne, e hani, e hani, Ho aruci, mogat ragatsa to dro tvkat da im drosvis ragats statusebi gautsvalot futbol da ikneba ra. Se pikrob ro tvkat ro davtkat ro qirashi ertkhalan khandakhan sheleba qirashi orjalats eseti kolebi gavagzelot samshao jgupebis da raso tvkat a qela moqveba ai akamde miwedi akamde miwedi da es ragatsan datas mierti qirdo Georgi ash tvkan maks erti satkhovari ravits memgoni organizatori mais tvkan khart khoda Rău ce am uțerut, tavi de ambo, de action plan, i-am dat să-i getriu gaua că tot. Rău ura că ți-a armut genile, teli procesi, dacă am dat stile băgat, tu când se cumpără marte vikne. Cliani procesi, rău ce am uțerut, dar mereu astro și gaua nații lotro, e tu curea și am curea și am unda ga câte și am de curea și am unda ga câte. Este nava să-i dau. E bine, are gua că ți-i zusta hedora unda i-o să ai nu ne le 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 ce am uare de bă. E gel procesi, gua. Ca să gândi. Anu, meț, anu, guac, Zogadi, hedua, să tot shorts hedua, da, guaca, șemdegi, ești cu iris, da, ori cu iris, maștab și hedua, este hedua, anu. Rasvizau teha martiși, ce reha, ne arată ce am avut. Nu ce în guac, da, tot shorts, șucura, să aveți miza, ni sa aveți miza, divar, sta, guac, să aveți panari romite, să ai bilix, spiros, șemdeg, ne sam la bici, vina te. Asta e bine, șucura, tu guac, da, uiți, ca n-am de unde am iudet, sa doar te găsi, uiți, nu ze vor, ce robit, da, nu am să. Ara, nu ze, ara, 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 Anu răgat share de understandingi guac, răgat ca poze respectivat guac. Da, mă, tu când ziar mi-ți cos, cine mai var care da? Da, ar trebui să te faci. Tu stai mes mesele, tu te fac să clam tu ce? O sami da mă ucide belixeli. Sami organizația, mă uit codi sami organizația guac ta, tu sami xeli tu guac e clam et abzemara. Sami belixeli guac realul adra. Nu, materialul baza se tot aruza. Mă vizah, e codni sambav și da, armut genisan, rogor unde a gagete, sac meda, e izbolo, e ghive, șucure, ai cheva, e mearus, mă gândesc, metre ceaur, te pierd, te rog, da. Sanam de mi-i vidio, traum da e cu spoloși. Spoloși, unde e os production xeli, romuzet, ce gudzleba, gaușot, smart contract tebi. Production xeli, gulishol simas, Rom aris randomime organizatsia, ertmanets mimart amoukidebeli da autonomiuri, romlebits saertu protokolit aiam
Hyperledger-ის რაღაც იმით ურთიერთქმედებენ, აი ძალიან ზოგადად. იქამდე რომ მივიდეთ, ასე ვთქვათ, გვჭირდება რომ აი აქ რაც არის ჩამოთვლილი, როგორ ფუნქციონირებს ის სადარი. აი რაც ჩავდეთ მული რომ არის, ხო, იქ. დიახ, მეორე მული რომ არის, deployment-ის აი ზეტაპები გავიაროთ, აქ არის ჩამოთვლილი რაზე უნდა იყოს. რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ production cell-ი გაეშვეს. ანუ რაღაც CA-ის კონფიგურაცია, იმის რა ქვია, ორგანიზაციული ერთეულებთან დაკავშირებით, მონაცემთა ბაზები და ასე შემდეგ რა. და ამის წინ კიდე აქამდე რომ მივიდეთ, თქვით რომ მოდი სატესტო ავიღოთ, რომ რაღაცეების ხელით კეთებაზე დრო არ დავხარჯოთ და ეგეთი ყოშტყვის აქამდე ესე ქონდა, რომ და იქ შევიტანოთ პატარა ისინი ცვლილებები რა, მაგალითად დავამატოთ ახალი, ანუ თქვათ მაგალითად დათოს რო გაუშვებს იმაზე რა ქვია Amazon-ზე, დათოს ქსელი ჩაითვლება თქვა და ტესტ ქსელი ჩაითვლება by default მოკლედ ბაზისურად და იქ უნდა თქვათ GIOS და თქვათ თქვენი კომპიუტერი დავამატოთ. ეს თქვენი ის რა ქვია ორგანიზაცია და გასაგებია, მე უფრო გულისხმობდი სიტყვაზე, რა აპლიკაციები გვაქვს, რა მეწარმე აპლიკაციები. ა, კი ბატონო, მაგაზეც გეტყვი, ანუ ზუსტად იდეაც ესეთია, რომ აქტიურად წარმოიდგინეს, რომ იქნება დეცენტრალიზებული მარკეტპლეისი, სადაც შეუძლია პრინციპში ყოველას თავისი smart contract-ი არის ფაქტიურად წარმოიდგინე და ტექნიკურად მიკროსერვისები რა. ხო და იმას შეუძლია თავისი მიკროსერვისები ჩააგდოს ამ იმას, ანუ ყველა ორგანიზაციას პრინციპში, ვინც ჩართულია ამ კონსორციუმში, შეუძლია თავისი ბიზნეს кейსი კონდეს, ერთ რაღაც უძრავ ქონებასთან, ერთ რაღაც პატენტებთან. აი, ზუსტად მაგას კითხულობდი, ანუ ეს იცით რა არის? ბაზარზე საერთოდ მოთხოვნა ბადებს ესეთ რაღაც, ხო, ჩვენას. იყო მოთხოვნა, რომ აი ორგანიზაციებს, კომპანიებს აქვთ რაღაც აპლიკაციები გამზადებული, რომელიც უნდათ ან Excel-ში ჩართონ. და ნუ რა, წერი ნახონ, გინდა კონფიდენციალობის თვალსაზრისით, გინდა ოპტიმიზაციის გამარტივების თვალსაზრისით. და სხვა ბევრი მიზეზი შეიძლება კიდე იყოს. ანუ ესეთი მოთხოვნა არ ყოფილა, უბრალოდ თქვენგან შემოვიდა ხა წინადადება Excel-ი გავმართოთ და მე გვექნება რაღაც სარგებლობები, ხო? მოთხოვნა მოკლედ როგორ იყო, თვითონ მაგალითად ჩვენ გავაკეთეთ აპლიკაცია და ის აპლიკაციის მთავარი პრობლემა იყო ის, რომ ვეუბნებოდი დეცენტრალიზებულიაო და ერთი ნოუდი ქონდა ჩვენი. ანუ არანაირი აზრი ვიღაცამ ფული ჩადოს იმის აწყობაში, smart კონტაქტების აწყობაში, თუ гарантиრებულად არ იქნება Excel-ი, ну а дидებს არ უღეთ, ეხა თუ ექსპერიმენტები არა. გასაგები ხო? ამიტომ მივედით ეგრე, რომ შარშან ზუსტად დაახლოებით მარტში, თებერვალს სულაც, რომ გვჭირდება ესეთი Excel-ი, ყოველას გვჭირდება Excel-ი, იმიტომ რომ ყოველა ხედავდა, რომ ну ეს ბაზარი აინტერესებდა ბევრს. Ну განსაკუთრებით საჯარო სექტორი, სადაც ეხა მონოპოლიურად არც სწორი იქნება და არც არავინ არავის მისცემდა ყოველშვაში, ну ეს ამაზე შევჯერდით და ამიტომ რაღაც ბლოკჩეინი გვინდოდა როგორც დეცენტრალიზაციის გარანტორი. მე რა იყო ფიქრი იმაზე, რა რომელი ბლოკჩეინი აგვეღო? და შევჯერეთ მე რომ არ გვინდოდა ფუჟვორკიანი, იმიტომ რომ ბევრი მიზეზი გამო, მათ შორის ინფრასტრუქტურის გამო. ხა 10 წუთი სადღაც რაღაცას ვატარებ. თავით არ მინდა ახლა თქვენი დრო დავხარჯოთ, თქვენი ყველაფერი. ერთმანეთში უკვე მოლაპარაკე, მე უბრალოდ 1-2 წინადადებით მინდოდა უკვე გავიგეთ ჩემს ყველაფერი გასაგები გახდა. ბატონო, ესე მივით Hyperledger-ზე და მე რეკონდა სულთა ორგანიზაციული საკითხები, როგორ იმართებოდეს ეს ორგანიზაციულად იურიდიულად. მეორე იყო ტექნოლოგიური ნაწილი. გიორგი დაგვეხმარა იმაში რაღაცა და ეს კონცეპტუალურ დონეზე უფრო გასაგებული ყოფილიყო რა არის Hyperledger-ი და ეხლა ვართ უკვე აი ამ Excel-ის აწევაზე. ვაქვს სატესტო შეგვილია ვთქვა თვითონ სატესტო smart კონტრაქტებით მოყვება Hyperledger-ს და ისინი შეგვილია, ანუ სატესტო Excel-ს რო გაუშვებთ, სატესტო რატომ მინდა, რომ იქ ორად გაიყოფა ჩვენი საქმიანობა, რა სატესტოს რო გავწევთ. ერთი როგორ დავამატოთ ახალი ორდე ისინი რა ქვია ნოუდები, ანუ Excel-ის მასშტაბირების საკითხები. და მეორე იქნება ამ Excel-ზე თქვა თუნდაც არა მასშტაბირებულზე რაც არის, როგორ გავწევთ smart კონტრაქტი. რო smart კონტრაქტის კუთხიდანაც დავინახოთ სიტუაცია. აი, ეს smart კონტრაქტები იყო, მე მგონი ჩვენ
კოდებში, ხო? ზუსტად იგივეა smart contract-ი არის იგივე რაც chain code, იგივე რაც ამ ის არის ჩაწერული კონტეინერი არის chain code-ის smart contract-ები ეშვება chain code-ში. აი რა ასე ვთქვა, რომ სინონიმებია. სინონიმებია. აა ოკეი. ხო და აი ეს არის რა, ანუ გვაქვს უკვე ხა ის ბოდიში და ის ნახე ის ისენი არ ყოფილა დაიჯესტები არ ყოფილა image ID-ები ყოფილა ეს ჩემთან გენერირებული დაიჯესტები გადაუმოწმეს. ის არის რაც იქ არის საიძულა. კი ბატონო. ზუსტად მოგეთ ესე იგი ეგეთ სიტუაციაში ვართ, ესე იგი ორი მე მშვენიერი მადლობა გავარკვიე უკვე. ორი ისა გვაქვს რა, ანუ ჩვენც რო შევჯერეთ, ესე იგი ორი რაღაცა გვინდა ამ სატესტოსგან. ერთი როგორ დავამატოთ ხოლმე ახალი ტიპები და ვნახოთ ბევრი რა რეალურად ორგანიზაციები გამოდის ესე იგი ახალი ორგანიზაციები, კი ბატონო, ორგანიზაციები, მაგრამ ასევე იმ ორგანიზაციაა იტყვის რომ აგერ ჩემი დევოპსია და აგერ ჩემი სერვერი გამოყავი და უთხარით როგორ დაამატონო. ანუ ჩვენი ერთ-ერთი მიზანი ისა რომ თვითონ კონსორციუმის და მონაწილეების რაოდენობა გაიზარდოს, რომ რაც დიდი იქნება და რაც უფრო ბევრი ნოუდი იქნება ჩართული, მით უფრო დეცენტრალიზებულია და დაცულია და ასე შემდეგ. ხო და ანუ ერთ-ერთი მიზანი, ამიტომ მაგიტომ აბა რაღაცნაირად ინსტრუქცია რო თან მიყვეთ, დავწეროთ, რომ ნაბიჯი 1 გააკეთე ეს, ნაბიჯი 2 გააკეთე ეს, ნაბიჯი 3 გააკეთე ეს და ჩაწერე დოკერი, ჩაწერე ფაბრიკ სამპლი აი ამ ქრულის ბანებით, შეასრულე ფაბრიკის დოკუმენტაციაზე აი ეს ნაბიჯი. აგერ ჩვენ დოკუმენტაციების ისიც ჩამოთვლაც დაგჭირდება, იქნება სტანდარტები, რა დასმული ფხები, მანუალები. კი, ზუსტად, ზუსტად ეგეთი და აი ამ დოკუმენტში დავწერთ ხა კარგი, ისურვა დავითმა კონფლუენსი ან რამე ვიკი, მაგრამ რავი რაც არის არის და თუ პრინციპში მეტნაკლებად მოიქოქა მე შეიძლება გითხავის პროექტს გავაკეთოთ და რაღაც დიფოლტები იქაც ჩავწეროთ პრინციპში ეგაც არ არის ხო ხო და გამოვხდეს აი ეს ადმინისტრატორებს გასი უნდა გამოვყოთ იგივე კი ბატონო ზე იგივე დოკუმენტაციებზე რაღაც პასუხებლები უნდა იყოს განაწილებული ბატონო იბათ მაგიტომ მომებს გითხავი, მაგიტომ მომწონს რომ open source იქნება და ძირეული დებულებები და ასე შემდეგ ძირითადი კონფიგურაციები თქვა იქ იქნება ერთმანეთში განაწილებული. ყოველ შემთხვევაში pre-production-ზე მაინც ნახდეთ ესე გავაკეთებდი. ხო და ნუ პროდუქციაზე იქ ასე თქვა უნდა შეხედონ juridical პრაქტიკული მხარეები როგორ იქნება აქციო საზოგადოება და ასე შემდეგ, მაგრამ ნუ ეს არის ალბათ ისე ალბათ აპრილი და მაისი. სავარაუდოდ ა მოკლედ რა კიდე რო ისქნა ეს ატესტო რო გვექნება მან უშუალოდ კიდე გავიგებ თქო მაგალითად იმიტომ რომ CA-ში შესაძლებელია რამდენიმე ვარიანტი კონდეს კონკრეტულად CA-ც რა ცენტრალიზებული თლიან დეცენტრალიზებული ან სად გარიგან ფიქრობ შემოვიყვანოთ ხო სწორ მესმის ა ანუ თუ ან თვითონ ორგანიზაცია შეუულია თავისი ორგანიზაციის root სერტიფიკატი თვითონ დააგენერიროს VeriSigns ან რაღაც საერთაშორისო სერტიფიკატი და ავტორიტის. იქიდან გამომდინარე მე intermediate, ანუ ეს იმისა იერარქიული ქსელივით არის სერტიფიკატი ავტორიტები. როგორც არის chain, მაგრამ quick chain რა, ანუ certificate chain, ანუ იგი გარდან ხო შეუულია შემოიტანოს და შეუულია ეს Hyperledger-ის გამოიყენოს, ხო ესეა? მე მგონი შეიძლება, ანუ მე ორგანიზაციის certificate authority მაგ გიორგი ლტდესი, მაშინ უნდა გამოაწილო უკვე არსებულ კონსორციუმს დავითისა და ზვიადის ლტდების და უთხრა რომ აი ჩემი certificate authority-ის public-ი და ჩაწერეთ თქვენ კონფიგურაციაში რომ მეც ვარ და ამის შემდეგ უკვე ჩემი მაგალითად მოყავს, იმიტომ რომ ანუ მოკლედ ბევრი ეგეთი არის მეთქი თქვა. იქ არის ასევე შეთანხმებელი თქვა, მოკლედ ჩენელები არ დაგჭირდება, ბაზა დავტოვოთ რაც არის, ორგანიზაციებთან დაკავშირებით იქნება. შეთანხმებელია არის CA-ზე, ორგანიზაციულ იუნიტებზე იქნება, როგორ ვიყენებთ, როგორ ვაკეთებთ. ჩენელი დათოს კონდა საინტერესო წინადადება რომ ჩენელი გავაკეთოთ მაგალითად სატო ჩენელი კონდეს ერთი და მეორე იყოს პროდაქშენში ანუ ხო ამ პრიპროდაქშენზე მეც ვფიქრობ რომ ანუ რაღაც ექსპერიმენტები დავდგათ იმიტომ რომ ამ ჩენელებს ყოველს თავის კონფიგურაცია აქვს და ასე შემდეგ ანუ თუ ეს ავწიეთ hardware-ი და უკვე ეს ქსელი დავაკავშირეთ მე იქ ჩენელებში ვითამაშებთ, გავაკეთებთ ჩენელ გიო, ჩენელ იმ real estate ან ასე შემდეგ ანუ მე უკვე მაგას ან მაგიტომ გვინდა ეს პირველი ნაბიჯი რო просто ინფრასტრუქტურა თუ იყო ეს ნოუდები არის და გაშვებულია მე იქ იუზერებს და ჩენელებს ვამატებ და ან ჩენელზე მე მიკროსერვისებს ვადიფლოებ და ვაინსტალირებ და
მერე იმებს ვიძახებ და ასე შემდეგ. ეს ასე ვთქვათ, მერე იქნება თათის ვარიანტი ხო და ამიტომ მაგიტომ ამბობ რომ პროდაქშენს ვეძახი ამ ქსელს რო კი ბატონო ეს არის გასაგებია და მე მოკლედ რომ დავასრულო ანუ ბოლოს ბოლოს აპარალო შეგვილია ეგ იყოს რომ უშვებთ იმას რა ქვია იმას smart contracts რომელიც თვითონ მოყვება ანუ ეს შეგვილია დაჟე ერთად იმ იზოლირებულ გაუფართოებელ სელზეც გავაკეთოთ. აჰა. იმიტომ რომ ეგ სხვა ამოცანაა, თქო სხვა ის არის და დაჟე თუ ხე ბევრი ვიქნებოდით, შეიძლება გვეთხოვა რომ ორად გავიყოთ, ვიღაცები ამას არჩევენ, როგორ დაემატოს, ანუ ვიღაცა იქნებოდა პასუხისმგებელი, თქო დამატებაზე, და ვიღაცა პასუხისმგებელი იქნებოდა, თქო უცბად გაარჩიოს და მოიტანოს, რომ აი მაგალითად ესე შეება ჩეინ კოდი. კი ბატონო, გასაგებია. ჩვენი რავი წარმოდები ყველას ჩვენ თავს. როგორ ვქვათ მაშინ ესე იგი ჩვენ სამშაბათი ჩვენ კონკრეტული ამოცანა გვაქვს მედადათო სიტყვაზე მე არ ვიცი სამშაბათი იქნება თუ შეიძლება იქით გადაიწიოს მე მგონი ჯობია ცოტა გადავწიო დათო და არ ვიჩქაროთ ამაზე იმიტომ რომ აქ მედაში თამაშის და იმის ტესტირების ძალიან ბევრი კითხვები გაგვიჩდება და შეხვედრების გარეშე შეგვიძლია იგივე გიორგი რო შევაწყო და ვკითხოთ რაღაც ხო ტექნიკურ საკითხებს აი ჯგუფში კი ბატონო ხო მეც მაგას ვამბობ რომ ანუ თუ ანუ იქ როგორ არის ხო ანუ რაღაც სამუშაო რეჟიმში რომ ხარ ანუ რაღაცეები თემები იქნება რომელიც თქვა ერთკვირიან კოლებზე განვიხილოთ ანუ შემდეგი ერთი კვირა რას ვაკეთებთ რაღაც შედეგი რო გვექნება ის რაღაც ყოველდღიურად კითხები თუ გექნებათ რაღაც კითხები თუ გექნებათ მე და გიორგი გელაშვილს შეგეძლიათ მოგმართოთ WhatsApp-ით არ ვიცი, აი მაგას ვფიქრობ ხო, ანუ WhatsApp-ით ყველა ვარიანტი ალბათ, მაგრამ საინტერესო იქნებოდა რაღაც ალბათ. ანუ ეს WhatsApp-ის ჯგუფი ხო არის აგერ ხა სა დათამ რაც გააკეთა. ტექნიკური ჯგუფი არის. ხო და აი მანდ მოგმართეთ მაშინ და. მე მგონი ეს ჯგუფი. ხო, მე სამშაბათობები მაშინ. კი ბატონო, თქო ამ სამშაბათ შეიძლება აღარ შევხვდეთ ამ თემაზე. ამ სამშაბათ შეიძლება და რაღაცა უფრო მეტნაკლებად გვეთქვა რა სიტუაციაა და დაახლოებით როგორ მივიდა თქო მე რაც ვილაპარაკე პატარა ის ბიტონ მეც ვფიქრობ რომ რაღაც შედეგი თუ არ გვექნება და მე იმის რევიუ არ გვექნება შეხვედრაზე დიდი აზრი არ ექნება და რაღაც შედეგი რო შევხვდეთ განვიხილოთ და მომავალ გეგმები რო ისა დავგეგმოთ იმ შეხვედრაზე და ესე ბიტონო კვირა შეეთხოვ ეს შეხვედრა რო კონდეს რო ანუ შემდეგი კვირის რაღაც თან ჩავიწეროთ რა ვიღაცები ვინც არ მოვიდნენ და ნახონ აპდეით რო იყოს და ასე შემდეგ და მეორე ნაბიჯი იქნება ანუ ასე ვთქვათ ყოველდღიური სამუშაო ჯგუფი ას WhatsApp-ის ჯგუფი არის და თუ კითხები იქნება დასვით და აქ უპასუხებ და მეორე მომავალშიც ვიღაცას თუ დააინტერესა ნახავს ან ვიღაცას თუ იგივე შეცდომას წააწყდა ნახავს სიმართლეში რო კარგი იქნებოდა რაღაც სხვა ინფრასტრუქტურა შეიძლება მოვიფიქრო მე რა კიდე რაღაცა თქვენ დროის ამბავში როგორ ახართ? ანუ 3 საათი განსხვავება ჩვენ შორის, ხო? გერმანიასთან 3 საათი განსხვავება, კი ბატონო. 3 საათი განსხვავება და დილით თქვენ ალბათ არ გეცლებთ. ნუ ახლა ისე ახალმე რო ეს ჩვენი შეხვედრები ხოლმე რო არის 10 საათზე იწყებოდა, ნუ გერმანიის დროით 7 საათზე. და ნუ მე მივდიოდი ოფისში რომ თავდებოდა ხოლმე, ანუ ანუ კითხვა რო დაისმება სიტყვაზე დილით, როდი შეგიძლიათ უპასუხოთ? კითხვას გააჩნდი თუ რაღაცა ვიცი ეგრევე უპასუხებ. ანუ გეკნებათ ის ხო საშუალება რომ რაღაცა ვიცი ეგრევე უპასუხებ. დოკუმენტაციაშიც ბევრი რაღაცაა და თუ რაღაც უფრო გლობალური საკითხები შეთანხმება დაგჭირდება. კი ბატონო, ანუ თუ მაინც და მაინც ანუ ბიოს საწესო პრობლემა ქონდა თუ მაინც და მაინც. ის იმიტომ არის რომ კაც გარჩეული აქვს 3 დღე და შენ თავი უნდა ემტრიო და შეიძლება ერთი იმით გითხას რა 2 წუთი. ზუსტად, ამიტომ ანუ მეც მაგას ვამბობ, ანუ თუ არის ჩელენჯი დასვით ეს კითხვა ვისაც აწყობს და თუ ვიცი და ვეტყვი რომ აუ მაგი არ ხნა გამიკეთებია 3 დღე მაგაზე ვიწვალეო, მაგრამ აბას ალბათ ისე გიორგი თუ დაწერს. მაშინ ხო, კი ანუ ეს WhatsApp-ი იყოს ახლა ამ იმისთვის, ჩეტისთვის, ტექნიკური კითხვებისთვისაც, რომელსაც ამბობ რომ გავიჭედე პრობლემა მაქვს და ვეღარ მივდივარ წინ და რაღაცა და მაშინ გავარჩევთ ხოლმე თუ არა და ის ნაბიჯები რაც გავაკეთებთ ამ იმაში დოკუმენტაციაში დავწეროთ. და დანარჩენი მოსაფიქრებელია თვითონ.
მე ჩავერ რამე პროექტის დაგვარი პროექტის ჩენელი ხო არ გავაკეთოთ ახლა WhatsApp-ი კარგია მაგრამ ერთ ადგილას რო იყოს ყველაფერი თავმოყრილი Drive-ში რო იყოს თქო Drive-ში folder-ი რო იყოს ახლა ეს სადაც ჩავაგდე ეს ერთი ფაილი უბრალოდ Drive-ს კომუნიკაცია რა შეიძლება ეწიოს რო იქვე იყოს მიწერმოწერები რა იქაც არაფერი ხო და აბა რა იდეა გაქვს რა იდეა გაქვს არა Teams-ი უბრალოდ Teams ყველა ვერ იყენებს აი დადასტურებული ხო არა ხო არ აი ნუ მე რაღაც თვითონ იქო შეგიძლიათ ნახეთ აი კომენტარები შეიძლება აგერ ჩათი აქვს და გარკვეულად მოვიფიქროთ იმიტომ რომ თუ რაღაც პრინციპში free soft-ი ვიპოვეთ რომელიც შედარებით მარტივია და რაღაცნაირად ეს ვიკიც აქვს ჩეტიც აქვს და რაღაცაც აქვს ანუ სიმართლეში WhatsApp-ი მე ისტორიაში ნახო საკმაოდ მოხერხებელია და ასე შემდეგ ანუ პრინციპში ესეც ერთ-ერთი ტასკი იქნებოდა რაღაცნაირად თუ ვიპოვეთ ინფრასტრუქტურა რომელიც იქნება რეპოზიტორი დოკუმენტაციის ჩეტის და კოდის ტიპში არც ისე რომ ცუდი იქნებოდა მე მგონი ანუ როგორც კი გადავდივართ ტექნიკურ სამუშაო სფეროზე ეს ხელსაწყოები გვჭირდება იმიტომ რომ დავიწყებთ სულ წვალებას და აი ხსად მოიწერა მინ რა მოიწერა მინ და დავიწყოთ აი მე მგონი მაგდინეც არ იქნება ხალხო ანუ რეალურად არის სულ დაგვჭირდეს ერთის ერთთვიანი სპრინტი 4-5 შეხვედრა რა არა data სხვა ხალხი ხო შემოერთდება დრო და დრო და ეს სივრცე დარჩება ფაქტიურად როგორც knowledge base იმათვის ვინც ახალ იმას შემოგვიერთდება და confluence არა აქვს ხო ისეთი რაღაცა free of charge სივრცე აუცილებლად ჯირა ატლასიანს ალბათ შენ ხო ჯირა ატლასიანი ძალიან ძვირიანია ჩვენ არ ვიცი არის როგორ არა ატკაძე ხო არის? ატკაძე უფასოა ჯირა. ატკაძე უფასოა კი მე ეგეც. აა და ანუ ჩვენ შეგვიძლია რომ ესე ქნათ 10 ორგანიზაცია ამ წუთში არ არის. ანუ უპრობლემო ჯირა ხა ჩვენში და იმაში. და მეორე მომავალში შეიძლება საერთოდ უკვე რაღაცა sharing cost-ი გავაკეთოთ და სივრცე ჯირაში ვიყიდოთ ლიცენზია ამისთვის. მე რაღაც 1-2 ხო, ერთი კიდე ერთი იდეა მაქვს, ანუ კიდე რაღაც ეგეთი უფასო framework-ი ვიცი, რომელიც, რა ვიცი, მე სიმპათიურება და თუნდაც ჩავაგდებ და რა ვიცი, ესეც ალტერნატივა იქნებოდა, იმიტომ რომ ჯირაზე ცუდი პროდუქტი არ არსებობს. მუშაობდა ვაწოლებთ. აი ეს ნახეთ, აი კლიკაპ ქვია და ანუ რა ყველაფერია, რა ბორდია, ჩატია. ერთადერთ მე მგონი source code-ი არ არის, მაგრამ. ეს აბა open source-ს როგორ არის source code-ით? აა source code-ი ის პროექტი. თუ შეინახა, ხო და там API-ა, რომელსაც აქ notification-ები აქ, to-do-ები აქ, ანუ ვიცი ხა ჩემი რაღაც პროექტის წირდებოდა მოვიძიე და ძალიან მე სიმპათიურა და ნიფტი ვიყენებთ კიდე ნიფტი გვაქვს დაყენებული ახალია ეს სტარტაპია და ჩაგდი ეს ასო არის ჩავაგდე იმას ჩატში აკეთე შეხედე არა ნიფტის მოიცადე ახლა ზუსტად ფრი ვერსია აქვს რა მე აი არ მახსოვს ფრი ვერსია აქვს თუ არა ეს ფრი ვერსიაზე არ ვიცი რაღაცა იყო თავიდან დემო სანამ ვიყიდეთ კამბანი აქვს და კამბან ბორდი აქვს ამას აუ კლიკაპს ხო ეს ტრელოც არის უფასო ვარიანტები უამრავი ტრელოც არის აი ტრელოც არა აქვს მე ყოველთვის ხარ ვიცი მაგრამ ეპიკები მოკლედ მე როგორც პროექტის მხრიდან ეპიკები მჭირდება ხოლმე. ოკეი. აი, რაც თქვენ აარჩევთ, ეხა მეური ის არ წავა, არა მე არ იყოს ესე და აა მოკლედ ესე რომ ვქრათ, ეხა მე უფრო საორგანიზაციო დრო სამშაბათობით რო გქონდეს ხოლმე 10 საათზე ყოველ კვირას. ეს ტექნიკური შეხედა რომ რა დონეზეც ვიქნები ჯობია რომ აინ შევხვდეთ რა. ეს სისტემატიურობა მნიშვნელოვანია და ანუ შემდეგ სამშაბათი ძალიან ადრე ხა ფაქტობრივად ჩავთვალოთ დღეს სამშაბათია და მაშინ იქნება შემდეგი ასე თქვათ
25-ში ხო კი ბატონო 25-ში და დანარჩენი ეს სამუშაო ჯგუფი ანუ როგორც ჩანს ზვიადი შემდეგ ზუსტად მოვილაპარაკოთ რას ვაკეთებ ხო ანუ ორი რაღაცა იყო ერთი ამ certification authority-ის გარჩევა და ნახვა და მეორე იმ რაღაც 2-4-1-ის ნოუდის აწევა ხო ან პიერების და ორდერის ნოუდის აწევა ან ამ ორ რაღაცაზე ვიმუშაოთ ვინც იქნება და სამშაბათს გავცვალოთ აზრები მაგას მოვიწეროთ თუ რამე პრობლემა იქნება ჩაჩე რაც ვაკეთებ როგორ აღარ და შევხედოთ ეს ნელა შემდეგი ნაბიჯებს გავდივართ რაც მე ნახე მე ხავე გავყო თქვა გვაქვს სამი რაღაცა ხო certificate authority ახალი ნოტი ან დაპოპარამონ და ყველამ უნდა გააკეთოს იმიტომ რომ ეს გამოცდილება ყველას ჭირდება რა და დავყოთ არა დავყოთ ასე უცხო ანუ ყველამ გავაკეთოს ნახე გუ რაღაცა იყო შენ გავაკეთეთ ანუ მე დათო და ზიადი გავაკეთებ დამსამაბიჩს და გავეზიარებ მე ერთმანეთთან გამოცდილებას და კითხები მქონდა და რაღაცები ვერ გავი ანუ და ანუ ჩვენ პროექტი როდესაც გავაკეთეთ გიორგიმ გაგვიკეთა დევოსი და ანუ ამ სისტემის გამართვა ამიტომ მე პირადად მაგდენი გამოცდილება ტექნიკურ მხარეში არ მაქვს და არ ვიცი ასო შევხედო ამ ეს ჩვეულებრივი full time job-ი მაგას ვთქვა და რაღაც რესურსებში შეზღუდული ვარ და ამდესაც გავაკეთებ გავაკეთებ და დაანჩენი უნდა შევხედოთ რა ანუ კიდევ ისევ და ისევ ესეც იდეა იყო ასე ვთქვა და ესეც კითხვა დასმული იყო რომ თუ შეგვიძლია გავაკეთოთ რაღაც ფონდები მოვიზიოთ და გავაკეთოთ სამშაბათ ჯგუფი რომ ამ ხალხმა ამ თავის იმაში კერძო პირად დროში არ იმასკნას და მარტო ვალენტარიზმზე არ იყო დაფუძნებული იგივე დათას დრო იგივე ჩემიდან რაღაც კიდე სხვები რა უკეთ ახალი ნოდი დამრმე ხო ვარ ჯობია მოკლედ სიმატრიის ახალი ანუ CA-ს ვიღაცა იყოს ახალგაზრდებზე ვიღაცა იყოს და თქვათ ვიღაცა იყოს პარალელურად იმაზე რა ქვია smart contract-ის გაშვებაზე round up smart contract-ის გაშვებას სამი ბრძანება ანუ თუ გაქვს smart contract-ი და fabric samples მოყვება რაღაცა კეი სამი ბრძანება დაკითხვა უნდა გარჩევა უნდა თორე რა პრობლემაა დაკითხვა ხო და პრინციპში ყველამ უნდა იცოდეს მომენტი რა ანუ ვერ დატოვება რა ხო მაგრამ როგორ ფაში ვაკეთებს მე თქვენ თავაზობთ ეგრე არ ვიცი საქართველო ისა ყველა რაღაცაზე რა პასუხისმგებელი საბოლოო ჯამში არ შეკიდება. გასაგებია, მაგრამ სერტიფიკატ ავტორიტეტი არ გაჩნდება, კვანძებს ვერ დაამატებ. ანუ ერთს მეორის ლოდინი მოუწევს, ჯობია მე მგონი. არა, მაგას თავი დაანერე, ანუ ეს ისეთი გამოსტრება რომ ყოველსა გვესმოდეს, რა დაწყვეტება ხონდა მიიღოთ, მე დავუშვებ სერტიფიკეიშენ ავტორიტეტი გავარჩიე და პირობითად რა ვიცი, ზვიადიან, რა ვიცი, გიორგიანა შენ რას ყანს ერთერთთან ისეთ თემა ყველა ეს ისეთი ნაწილები რომ ერთი რაღაც თელის ის უნდა გქონდეს. ეს ერთ-ერთი ნახე მაგალითად certificate authority-ის გარჩევაში რას გულისხმობ? ის გვაძლევს მაგალითად ცუცოტა ეხა რაც ზუსტად ვიცი, არის ცუცოტა სამი ვერსია, ხო? ცენტრალიზებული, რაც თქვით, დეცენტრალიზებული და რაღაცა იმის გარე ის. აი როგორ უნდა შემოიყვან? მაშინ შესაძლოა ზუსტად ნახეთ თქვენ შეგიძლიათ პირობითად ის ვინც აკეთებს კვანძის დამატებას. თქვას რომ მე აი default რაც არის ცენტრალიზებული ერთი CA გვაქვს, ერთი ცენტრალიზებული root-ია. და აი ამ სცენარში როგორ შემომყავს რა უბრალოდ კვანძის დამატება ისთვის რა არის საჭირო და მე ის თავისი CA ჩემოდი თუ მე მივეცი CA უკვე ის არის რა CA-სთან ერთად რომ CA სო მოყვება ვიღაცა და გაიგებს მე იქ გაშიარდება ეს ცოდნა და და ეხა ჩვენ ხო იმისთვის არ ვაკეთებ რა ლექცია მაგოთ ამ იდეაში მე მაგას ვუძახი რომ ეხა CA-ს მაგალითად დღეს ატო ვერ წავიწიეთ იმით რომ არ ვიცი დეტალები და ხან მაინც დაგეთოს აზრი არა ანუ თემა არ ვეს წავიკითხო და შემდეგ ჯერზე მივიღოთ გადაწყვეტილება როგორი CA გვინდა რა მე ესე უყურებ და მე ეს CA გავაკეთებ ხა გადაწყვეტილება იმის განშო რომ საბოლოოდ ეგრე ქვაზე ამოვტვიფრავთ ლაპარაკებს სატესტო ნეტვორკის აწევისთვის ესეც CA-ს გამოვიყენებ ესე კი გამოიყენებ და მე მგონი ეფექტური იქნება ხა ესე თუ წავე ვეთანხმები ვაკეთოთ ის იქნება არ არის თან ისეთი მოცულობა და მე მგონი რა რაღაცა ჩაუჯდეთ
რაც ერთ დღეში წაიკითხავ, გაარჩევ, გაანალიზებ და მერე ვიღაცებს დაელაპარაკები, რაღაც აზრი ჩამოგაყალიბდება, ვიტყვით რომ აი ესე გავაკეთოთ შემდეგ ჯერზე და მერე უკვე ვიტყვით რომ აი ხა დავაგენერეთ ყველა ჩვენი სერტიფიკატები და გავუშვით ვიღაც სად გამოვა, რაც კითხოს და უცნა აქ ჩავწერე, რა ჩავწერო, შემდეგი შემდეგი აი მოკვე წერე და ახალი კვანძების აწევა რა, ანუ აი ამაზე ჩვენი კარგია და თა რაც წერ შემდეგი შეხვედრული საკუთ. შემდეგი შეხვედრა იქნება 25 იანვარს. ან შორი ხო არ არის ხო? ანუ თქვა ერთი დათარკის არა ხო? იყოს. თუ კიდე 22-ში იყოს უბრალოდ ისევ შაბათს, მე შაბათს გიჩემნია. იმიტომ რომ ბიცაძე ხერხულია ხო? რავი, გავაკეთე შაბათი თუ თქვენ ახლა წინა. შემდეგი შაბათი იყოს 22 მშვენიერი, 22 იანვარს გააკეთე იგივე დროს. იგივე ქოლი. კი ბატონო. რას მეწობს? და რეცდების შაბათს ბევრი სხვა გიგები მაქვს ხოლმე, მაგრამ რეცდები კი ბატონო. კაი. კაი, ანუ ესე 22 ნოლერზე გვექნება იგივე დროს CA და კვანძები. ანუ დაუტებული კვანძი გვექნება ხო უკვე. იმედია ხო? კარგი, დიდი მადლობა, მე მგონი შევთანხმდით ამ რაღაცაზე? კი ბატონო. კი ბატონო, და მე კიდე შევეცდე, შევხედო და ეკა ეს მული ჩაგვიდე შეიძლება შეიძლება უკასო არისვა. ანუ რაღაცნაირად სამუშაო რეჟიმის. ხო? სამუშაო რეჟიმზე გადასვლისას რაღაც ინფორმაციის გასვლა და რაღაცები გვია ხოლმე Google Drive კარგია, მაგრამ ნუ ხო შევხედოთ, ანუ ძალიან overkill-ის გაკეთებაც არ მინდა და ზემეთად დიდი იმისიც პრინციპში სამუშაო ჯგუფს ვამბობდა, სამი ვართ ახლა ამ ეტაპზე, ხო 20 კაცი როგორც კიდე სხვა ისინი და სამზე კიდე სხვანაირად არის. თუ მაინდამაინც WhatsApp-ში მივწერთ ჩვენ სამი და სპემი არ მოხდება WhatsApp-ში 20 კაცი რომ მუშაობდეს, აბსოლუტურად მე ვეღარ გაიგებს სად რა ხდება და სამზე კიდე არ აუშვებს. მაგრამ ესე ნახოთ. კი ბატონო. მოიფიქროთ ხო? იქა ჩაგვიგდა ხო? აი ჩვენ ძალიან ისე პრინციპში ჩვენ Teams-ზე ვართ შემჯდარი, მაგრამ Teams-ი ახლა ყველა კომფორტულად არ არის მართლა Teams-თან. სიგურად კი შევდივარ ხოლმე. ხო. ჩვენც არის ანუ ისეთი ის მაქრო უკვე რაღაცა ფსიქოლოგთან ვარ მისასული მე და Teams. ჩვენც ხო Teams ხმარობთ და ანუ ყოფილი შემთხვევები რომ კლიენტი დავამატეთ და ის ამბობს ჩემ Teams-ში ვეღარ შევდივარ რომ გამომიშვით აღარ მინდა თქვენთან. და ნუ კი ბატონო ხო ანუ ესეც ანუ ის ტულსები და ხელსაწყოები იმის და მიხედვით რა სამუშაოა და რამდენი ადამიანი ვასრულებთ შესაბამისად უნდა შეირჩეს და ვსვარ. კარგი, დიდი მადლობა. კარგი, კეთილი მადლობა. დავასრულებთ. სასემონო იყო. კარგი, ჩატარდა. წარმოდგენილი. მადლობა, კარგად. ნახვამდის.